დილა მშვიდობისა, საქმიან დილას ვიწყებთ და ვიწყებთ ყველა ერთად. აბა ამოვიქოქეთ და წარმატებული 6 ნოემბერი ერს და ბერს. დოლარი კიდევ გამყარდა და 2 ლარი და 73 თეთრი ღირს დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ეროვნული ვალუტის გაუფასურების გამო სადისტრიბუციო კომპანიების ზარალზე საუბრობს. EBRD მიმდინარე წელს საქართველოში 4,9%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა განახლებული ანგარიში გამოაქვეყნა და ეროვნული ვალუტის რყევებით შეაფასა. EBRD-ის თბილისის ოფისში კი ბრუნო ბალვანერას შემცველს ელოდებიან. ეხ ბრუნო რაღაც შენ და რაღაც კვირიკაშვილის წასვლა, მაგრამ თქვენ ვერაფერი დაგაშორებთ, ვერაფერი. Აი 9 თვეში სახელმწიფომ 74,300,000 ლარის მიწა გაყიდა. კერძოდ, იანვარ-სექტემბერში სახელმწიფო ბიუჯეტში მიწის გაყიდვიდან 6,600,000 ლარი შევიდა, ხოლო ტერიტორიული ერთეულების ბიუჯეტში კი 67,900,000. ფრთხილად მაინც მთავრობა ეს ამბავი ქართულმა მარშმა არ გაიგოს, თორე უკან მოგრჩებათ საპრეზიდენტო კანდიდატიც და გალობანის სინანულისანიც. თბილისი დღეს ესტონეთის საქართველოს ბიზნეს კონფერენციის მასპინძელია. ისე ნეტა ოლეგ ოსინოვსკის ბოლო განცხადებები თუ იციან მან და ქართულ Forbes თუ ეცნობიან. ამასობაში Forbes-ის ნოემბრის ნომერის უკვე გაყიდვაშია. საქართველოში მსოფლიო ბრენდების ქურთუკების წარმოება იწყება და ევროკავშირის ბაზარზე გავა. ეხლა ისე ნუიზავთ, რომ 1-2 წელი საქართველოში არ დაგვრჩეს. აცივდა ურთიერთობებს თქვენ არათხოვთ და ეგ ქურთუკებმა გვიშევოს ბოლო-ბოლო. ახალქალაქთან ახლოს მდებარე სოფელ კიროვაკანში კოოპერატივმა 5 ვარსკვლავი სელის ზეთის წარმოება დაიწყო. აი რა წარმოვიდგენდი ახლა რომ სელის ზეთსაც 5 ვარსკვლავი დასჭირდებოდა, მაგრამ 100-ია ძმებო. ჩვენს ახალქალაქში და კიროვაკანში. Только мы грузины можем всё. Маш? ვიღებ პასუხისმგებლობას. რომ ერთ წელიწადში გავასწორო მართვის ყველა ხარვეზი და მთელი ჩემი რესურსი გამოვიყენო, რომ ქვეყნის განვითარება შეუცვლელად გახდეს. წილი ნაღარია და ბიძინა ივანიშვილი საქართველოს განსაკუთრებით მის პარტიაზე განაცხენებულ მოქალაქეებს ერთწლიან ვადას თავაზობს, რათა მართვასა და მენეჯმენტში ხარვეზები გამოსწორდეს. ამისთვის ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარე მოსალოდნელ საკადრო ცვლილებებზე საუბრობს. სასწრაფოდ უნდა შეიცვალოს საკადრო პოლიტიკა, რომელიც დაეფუძნება გამოცდილ ადამიანებს და მუდმივად მოიზიდავს ახალ კადრებს, განსაკუთრებით ახალგაზრდებს. ივანიშვილი განსაკუთრებულ ჩამორჩენას სოციალური დახმარებების მიმართულებით ხედავს, მიუხედავად იმისა, რომ რეგიონში საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით მიღწევებზე ამბავს ჯიუტად იმეორებს. ამაზე საუბარი ბევრი ქონდა, თუმცა დიდი ალბათობით უნდა ვივარაუდოთ, რომ რიგით მესამე სატელევიზიო წარმოდგენაში ბიძინა ივანიშვილი doing business-ში საქართველოს წარმატებებზე საუბრობდა. უამრავი რისკის მიუხედავად დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველოს არასდროს ჰქონია ასეთი სტაბილური განვითარების წლები. და მიუხედავად ამ წარმატებებისა, ქვეყანაში მთავარ გამოწვევად რჩება არსებული სიდუხჭირე. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება გადამწყვეტი ცვლილებები პირველ რიგში სოციალურად ყველაზე მგრძნობიარე ჯგუფებისთვის. ჩვენი მოწინააღმდეგე არ არის პოლიტიკური პარტია. დღეს ჩვენ წინ, ჩვენს პირისპირ სამწუხაროდ ისევ რევანშისთვის გაერთიანებული მოძალადეებით განან. ჩვენ ვდგავართ განსაცდელის წინაშე და ეს განსაცდელი ჩვენ დაუშვით. თავარი ახლა ხელისუფლებაზე და ცალკეულ შინუ믹ზე გაბრაზებულებმა ხელისუფლების დაჟის სურვილით საკუთარი მომავალი და საკუთარი ქვეყანა არ დავსაჯოთ. როგორც გითხარით, წილი ნაყარია და აქ დასამატებელი არც არაფერია, გარდა იმისა, თუ როგორ მოიქცევა საქართველოს ამორჩეველი 2 დეკემბრამდე გასამართი საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის მარულასაც, სწორედ იქ გამოიკვეთება საბოლოო ვერდიქტი, რამდენად როგორ რა ფორმით და ენდობა თუ არა საერთოდ საქართველოს მოსახლეობა ბიძინა ივანიშვილს და მის გუნდს, რომლის მოჭარბებული ნდობა სამწუხაროდ შაგრენის ტყავივით მიილია, სამწუხაროდ, რადგან ეს კიდევ ერთი დასტურია, რომ მოსახლეობამ არა მხოლოდ რაიმე ფერის ბარათი, არამედ კონკრეტული გზავნილი გაუგზავნა ქართულ ოცნებას, აღნიშნვით, რომ ოცნება არ მუშაობს, მისი საქმიანობა არაეფექტურია და ის რადიკალურ ცვლილებებს საჭიროებს. სიმართლე გითხრათ, ამ მიმართვამ უფრო მეტად დაალაგა ყველაფერი
რადგან სრულიად გაუგებარი იყო თბილისის მერის და ქართული ოცნების გემდივანის გზავნილი კვირა საღამოს, რომელმაც ლამის ერთადერთ და მთავარ პრობლემად კოჰაბიტაცია დაასახელა, რომელიც ჩალსახად ჩავლილი ურთიერთობის ფორმატია იმ სახელმწიფო გადანაწილების ფონზე, რასაც ქართული ოცნების საკონსტიტუციო უმრავლესობა ჰქვია. მე მგონია, რომ თბილისის მერის პირველი განცხადება და ხაზგასმა მოჭარბებულ ხელისუფლებაზე გაცილებით ადეკვატური, გნებავთ ობიექტური იყო არჩევნების მეორე დღეს. თუმცა ოცნებას თავისი დღის წესრიგი აქვს. ჩვენ კი ჩვენი და მივყვებით მას. მივყვებით იმგვარად, როგორც ტევ-პირველს და BMG შეეფერება. ტევ-პირველზე სულ საგანგებო რეჟიმია, სხვათა შორის. ჯერ კიდევ 3 წლინახევრის წინ გამოცხადდა ასეთი. და ამ საგანგებო რეჟიმს მაყურებელთათვის ყველაზე დაბალანსებული და მიუკერძოებელი ინფორმაციის მიწოდება ჰქვია. დაცლილი ბიზნესისა და პოლიტიკური მიკერძოებისგან. ეხლა ასეთი აქაურობა. სულ საგანგებო, ახალგაზრდული, შემოქმედებითი ღიმილიანი, პოლიტიკურად მშვიდი და სექსუალურად მხნე გარემო. დღევანდელი საქმიანი დილაც არ იქნება გამონაკლისი. 6 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ ირაკლი გოგოლაძე, ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე, მიხეილ ჯახუა, გიორგი ჩიტაძე, მაია სიდამონიძე და მამუკა ბერძენიშვილი. დილა საქმიანია ტევ-პირველზე. საკადრო ცვლილებებზე, მომხდარზე და უკვე მოსალოდნელზე დიდი ხანია საუბრობს BMG, თუმცა სასიუჟეტოდ ამ თემაზე სალომე მეცხვარიშვილმა მხოლოდ გუშინ მოიცალა და მერე როგორ მთლად ბატონი ბიძინას კურთხევაც მიიღო საკადრო ცვლილებების აუცილებლობა გარდაულობაზე. სხვათა შორის ბევრს გამორჩა, მაგრამ ამ თემაზე ისაუბრა ჯერ კიდევ დავით სერგეენკომ თეასი ჭინავასთან ეთერში ყოფნისას. უდაოდ საინტერესო ინტერვიუ იყო, მაგრამ ვიდრე შევეხებით ახალ საკადრო ცვლილებებს, მოდი როგორც ყველაზე დაბრძენებულმა და მწყოვრმა მედიამ პატივი დავდოთ და მოვიკითხოთ. სად არიან მინისტრთა კაბინეტის ის წევრები, რომელთაც ლამის სახალხო გასხლას უწინასწარმეტყველებდნენ მავანი? და ბოლოს აღმოჩნდა, და ვციტირებ ბატონი ივანიშვილის მეორე ინტერვიუდან, კვირიკაშვილი და ქუმსიშვილი ცდებოდნენ, მაგრამ დანაშაულს არ ჩადიოდნენ, არაშავებდნენ და ამას შემდეგ უკვე მოჰყვა UNICEF-ის კვლევაზე ლამის ჯოკრად მოვლენილი მსოფლიო ბანკის განახლებული რეიტინგები, რომელიც ცალსახად კვირიკაშვილის კაბინეტის დამსახურებაა. სხვათა შორის ბანკოს ენაზე რომ გავაგზავნოთ, კვირიკაშვილმა და მისმა გუნდმა კი მიიღეს პარტიის თავმჯდომარესგან ხიშტი თავისი -200-ით, მაგრამ აი რა საქმიანობენ დღეს ისინი ნამდვილად საინტერესოა და მოდი ერთად მოვიკითხოთ და ვნახოთ. ეს ბოლო მთავრობის ხდომაა მინისტრთა კაბინეტის ამ შემადგენლობით. გიორგი კვირიკაშვილის მეთაურობით და ვიცე-პრემიერებით, რომლებისთვისაც მამუკა ბახტაძის მთავრობაში ადგილი აღარ მოიძებნა. მინისტრთა კაბინეტის ამ შეკრებიდან 5 დღის შემდეგ იყო საგანგებო ბრიფინგი. ხედავ გუნდში განწყობებს და რა თქმა უნდა მივიღე ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩემს სიტუაციაში უნდა მიეღო ნებისმიერი გუნდის ხელმძღვანელს. მე ვტოვებ დღეს ჩემს თანამდებობას. გიორგი კვირიკაშვილს ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა ეკონომიკური პოლიტიკა დაუწუნა. გუნდის წევრებმა პრემიერ-მინისტრი ქვეყანაში სიღარიბისა და ჭარბვალიანობის გამო გააკრიტიკეს. სამაგეროდ ბოლო 1 კვირაა მთავრობა აქტიურად იწონებს თავს Doing Business-ის რეიტინგში საქართველოს მე-6 ადგილზე დაწინაურებით, რომელიც ამავე ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია და სწორედ კვირიკაშვილის მმართველობის პერიოდთან არის დაკავშირებული. პრემიერმა კვირიკაშვილმა მის ბოლო გამოსამშვიდობებელ გამოსვლაში, სადაც თანამდებობიდან გადადგომაზე ისაუბრა, გუნდის წევრებიც ახსენა. მინდა მინისტრებს, გუნდის წევრებს გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა, მათ ძალიან დიდი შრომა გასწიეს, ასევე მინდა საპარლამენტო გუნდსაც გადაუხადო მადლობა. პრემიერის გადადგომასთან ერთად კვირიკაშვილის ეგრეთ წოდებულმა გუნდმაც დაშლა დაიწყო. პარტიის დაწუნებულმა წევრებმა კერძო სექტორში გადაინაცვლეს, თავად ექს-პრემიერი იბიარდის საერთაშორისო მრჩეველი გახდა. ის უზბეკეთის მთავრობას საჯარო და კერძო სტრუქტურებს შორის დიალოგის პლატფორმის შექმნაში ეხმარება. ეკონომიკის ყოფილი მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი კი საკონსულტაციო კომპანია სინერჯი კაპიტალის პარტნიორების საქმიანობაშია აქტიურად ჩართული. ამას BMG-სთან თავად კომპანიის ხელმძღვანელობა ადასტურებს.
თანამდებობა დატოვა საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხეილ ჯანელიძემაც, რომელიც ასევე კვირიკაშვილის გუნდის წევრად მოიაზრებოდა. პრინციპში ეს თავად ჯანელიძემაც აღიარა. მთავრობიდან წასვლის შემდეგ ის მუშაობას საკუთარ ანალიტიკურ საკონსულტაციო ორგანიზაცია IGE-ში აგრძელებს. ეს არის საკონსულტაციო ორგანიზაცია, რომელიც უწევს მომსახურებას მთავრობებს, ასევე დონორ ორგანიზაციებს, რეფორმების განხორციელების კუთხით, ევროინტეგრაციის მიმართულებით, ეკონომიკური და ბიზნეს გარემოს რეფორმის კუთხით და ასევე მმართველობის სფეროში რეფორმების კუთხით. ეს ეხება მათ შორის რეგიონის ქვეყნებს, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს. კადრების წმენდა ამით არ დასრულებულა. გასულ კვირას თანამდებობა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ზვიად გონაძემ დატოვა და ის მიხეილ ნინუამ ჩაანაცვლა. პოსტის დატოვებამდე კი ზვიად გონაძე პარტია ქართული ოცნების პოლიტსაბჭოშიც ჩაანაცვლეს, ასევე კვირიკაშვილის გუნდის წევრ დავით კოღუაშვილთან ერთად. საკადრო ცვლილებები ფირნიშამდე ჯერ არ მისულა, მომდევნო ცვლილებები ქართულ ოცნებაში უკვე ზედარგოლში მინისტრთა კაბინეტის დონეზეა მოსალოდნელი. ბანკოს თემა და ტერმინოლოგიას ჯოკერის თუ პრეფერენსის მოტივების გარეშე კიდევ დაუბრუნდები, თუმცა საკადრო ცვლილებები საკმაოდ აქტიურად გრძელდება და ჩვენი ინფორმაციით ამ კვირაში მოხდება ძირითადი გათავისუფლებები, თუ გნებავთ ნაწილობრივი დანიშვნებიც, რაც იდეაში ნაწილობრივ შექმნის კიდეც გარკვეული ცვლილებების ფონს საარჩევნოდ, მისთვისაც ეს ყველაფერი ხორციელდება. ისე ბანკოს თემაზე გამახსენდა ამ ხანაგებო. არ ვიცი ხარ თუ არა მიმდევრები, მაგრამ ჩემთვის გამორჩეული სერიალია House of Cards. ანუ სერიალი ბანკოს სახლი, რომლის ფინალური სეზონიც გამოვიდა და დაიწყო მის მშობლიურ Netflix-ზე. მან სრულად დევს ყველა ეპიზოდი. წინა 5 სეზონის განმავლობაში ბანკოს სახლის მთავარი გმირი ფრენკ ანდერვუდი იყო, რომლის როლსაც არაჩვეულებრივი კევინ სპეისი ასრულებდა. მას შემდეგ რაც სპეისი სექსუალურ შევიწროებაში დაადანაშაულეს, სერიალის შემქმნელებმა განაცხადეს, რომ მე-6 სეზონში ის მონაწილეობას აღარ მიიღებდა, ხო და გაუშვეს მარელზე. პრეზიდენტი ანდერვუდი სერიალის შემქმნელებმა, რაც ჯერ კიდევ ახალი სეზონის პირველი თიზერიდან იყო ცნობილი. ახალ სეზონში აღარ მონაწილეობს, როგორც გითხარით, კევინ სპეისი და მთელი აქცენტი ამერიკის შეერთებული შტატების ახალ პრეზიდენტზე, კლერ ანდერვუდზეა გადატანილი. ისაა მთავარი გმირიც, ანტიგმირიც და პირველი ვიოლინოც. მოკლედ, კეთდება დატკბით, საინტერესო და რაც მთავარია, ბოლო მოგზაურობა გელით ანდერვუდების სამყაროში, უпростоრად კლერ ანდერვუდის, იგივე არაჩვეულებრივი რობინ რაიტის შესრულებით. ფრენკ ანდერვუდის მოსვლამდე აი არაფერი ეთკინოთ თქვენ და თქვენს ოჯახებს, იხარეთ და იბედნიერეთ. გუშინ კიდევ საინტერესო ინფორმაცია წავიკითხე BMG-ზე, უпростоრად საინტერესო და არ დავმალავ ერთგვარად უმძიმეში ჩემთვის. 9 თვეში სამხედრო სავალდებულო სამსახურის გადავადების მოსაკრებლით ბიუჯეტში არის შესული 860.440 ლარი. კერძოდ იანვარ-სექტემბრის პერიოდში სახელმწიფო ბიუჯეტში 775.000 ლარი შევიდა, ხოლო ტერიტორიული ერთეულების ბიუჯეტში 84.800-ზე მეტი. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს თანხა, ანუ ჯარში არ წასვლის საფასური, დაახლოებით 10.000 ლარით არის გაზრდილი და სამხედრო სავალდებულო სამსახურის გადავადებისთვის შესაბამისი მოსაკრებლის შესახებ საქართველოს კანონით დადგენილი მოსაკრებელი 2.000 ლარს შეადგენს, ანუ პირის მსგავსად სავალდებულო სამსახურის გადავადება ორჯერ შეუულია, თუმცა ანუ ორჯერ უნდა გადაიხადოს ეს 2.000 ლარი და აგერ არც მეტი არც ნაკლები ამ პერიოდის განმავლობაში თითქმის მილიონამდე არის შეგროვებული და დავიცე. ყოჩა ქართველნო, რანო, ვაშკაცნო, ისინი ვინც იხდის ამ 2.000 ლარს. მერე ყველა სტატისტიკით და UNICEF-ით რომ უღარიბესი, უპოვარესი და სრულიად უმწეო ხდება. ანუ 2.000 ლარი გადავადებისთვის გამოინახა, ანუ ცალკეული შემთხვევების გარდა, რომ ქართულ ჯარში არ იმსახუროთ და სხვადასხვა შემწეობებს ალბათ კვლავ მწყობრად ითხოვთ ქართული სახელმწიფოსგან და მისი ბიუჯეტისგან. მე ალბათ დასხდებით სოციალურ ქსელში და ისრაელის ფოტოებს გაიზიარებთ. ეს რა მაგარი სახელმწიფოა. ის კი არ გაგახსენდებათ, რომ ისრაელში ახალგაზრდა გოგონებისთვისაც კი პატივია ეროვნულ არმიაში იმსახურონ ვალდებულებასთან ერთად. ლეჩაკობაზე თავს ნუდადებთ, ის რეალობაა, სადაც ვართ და სტატისტიკა, ციფრები და რიცხვები ყველაზე კარგად აღწერს არსებულ რეალობას. სხვათა შორის დაპირებებს
მოლოდინებსაც, რომელთა მართვა ვერა და ვერ ვისწავლეთ. კარგს ვერ ვეღირსეთ და ცუდზე ჯეროვანი რეაგირება კიდევ არ მოგვდგამს. რასია ეს? ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი ქობულიას ვარაუდით კი ტყიბული შახტებში მუშაობა დეკემბრის შუა რიცხვებიდან განახდება, როგორც ქობულიამ აღნიშნა, საერთაშორისო კომპანია ახორციელებს დეტალურ შემოწმებას, თუმცა ხელისუფლება თავისი რესურსებით ეს შემოწმება უკვე აწარმოა. მიმდინარეობს ამჟამად ვიწყებ ტექნიკურ შეფასებას უსაფრთხოებაზე შახტების. ეს შეფასება დამთავრდება დეკემბერში. იმ უბნებზე, სადაც ჩვენ გვექნება უსაფრთხოების გარანტირებული დასკვნა, დავიწყებ დეკემბერში მუშაობას. გუშინ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან ბევრი ვიბაასეთ მიმდინარე თემებზე, არც დრო გვეყოდა, იმედია კიდევ შევხვდებით, თუმცა რისი იმედი, აგერ პარასკევს ირაკლი კოვზანაძეს მორიგი წიგნის პრეზენტაცია იქნება, ამასაც მერე გეტყვით, თუმცა შტატებში დაბეჭდილი წიგნის ამბამდე კოვზანაძე ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით მოსაზრებები გაგვაცნო და ისიც დაძინა, რომ ძირეულ პრინციპებზე შეთანხმების შემდეგ უნდა მოხდეს ბიზნესის ხმის გათვალისწინება და ცხადია აქ მთელი ფინანსური სექტორი იგულისხმა და არა მხოლოდ ბანკები. ხო და მოდი ახლა ამასობაში გადავხედოთ რა ხდება მიკროსაფინანსო სექტორში, რაშიც უკვე ანა ლაპიაშვილის დამეხმარება. ანა დილავშვიდობის. დილავშვიდობის გიორგი. რატო დაგაინტერესა სამშაბათ დილით მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა? ირაკლი კოვზანაძესთან საუბარი ხო არ იყო ინსპირაცია რა? ბევრი საინტერესო სიახლეა სხვათა შორის საფინანსო სექტორში და დღეს არ იქნება ბოლო განახლება ამ მიმართულებით უახლოეს დღეებში უკვე საბანკო სფეროდან ველოდებით სიახლეებს და არა მხოლოდ. ზოგადად მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მოგება მცირდება. წლის 3 კვარტალში ქვეყანაში მოქმედი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წმინდა მოგება 35,700,000 ლარი შეადგინა და ეს წინა წლის ამავე პერიოდს 14,800,000-ით ჩამორჩება. მეორე კვარტალთან შედარებით მიკროსაფინანსოების მოგება 18,000,000 ლარზე მეტადაა გაზრდილი. შეიძლება ვიღაცას გულიც მოეფხანოს ახლა ამ ჩამორჩენასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არც ისე კარგი ამბავი აღმოჩნდება ცოტა ხანში. ასეა, გასულ წელს საქართველოში მოქმედმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა 44,5 მილიონი წმინდა მოგება მიიღეს, რაც ანა ბოლო 6 წლის განმავლობაში რომ იცოდე, ყველაზე დაბალი მაჩვენებელი იყო. ანუ შედარებისთვის საუბარია 2016 წელს სექტორის წმინდა მოგება 151,800,000 ლარი იყო, 2015-ში 124, 2014-ში თითქმის 80 მილიონი, 2013-ში კი 62 მილიონ ლარამდე. 2012 წელს კი ეს მათი მოგება სულ რაღაც 50 მილიონი ლარი იყო. მესამე კვარტალის ბოლოს გიორგი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს 975,667 სესხი ჰქონდათ გაცემული. რაოდენობრივად სესხებს გულისხმობ. მაქედან უმრავლესობა ფიზიკურ პირებზე გაცემულ სესხებს წარმოადგენდა. იურიდიულ პირებზე გაცემული სესხების რაოდენობა კი მხოლოდ 805-ია. ჯამში მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს 1,2,695,116 ლარი სესხები აქვს გაცემული. ყველაზე დიდი წილი კი მოდის სამხმარებლო სესხებზე. წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, მიკროსაფინანსოების მიერ გაცემული სესხების ოდენობა რაოდენობრივად შემცირებულია. თუმცა თანხობრივად ეს მოცულობა გაზრდილია, მაგალითად, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მთლიანი აქტივები 1,649,11,285 ლარს შეადგენს, რაც წინა წელთან შედარებით 178,9 მილიონი ლარით გაზრდილ მაჩვენებელს უდრის. ამ დროისთვის კი ქვეყანაში 67 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია რეგისტრირებული და მათი რაოდენობა შემცირებულია. კი, ესეა და კიდევ რაც არის და რაც მინდა გითხრა და ცხადია უთხრა ჩვენ საქმიან მაყურებელს, მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ საანგარიშო პერიოდში მიკროსაფინანსო სექტორს სესხებლების 20,5 მილიონი ეს ქონება აქვს მისაკუთრებული. ანუ მიმდინარე წლის მესამე კვარტლის მდგომარეობით საუბარია მათზე, ვინც აიღეს სესხი და ვერ მოემსახურენ, ასევე მათი ქონების ნაწილი ივლისი-სექტემბრის პერიოდში 5 მილიონამდეა მოკლებული, ანუ აი ეს ნაწილი არის უკვე გასხვისებული. მისაკუთრებული ქონებით, როგორც ამას სააგენტო GBC ერთგვარი თავისი რეიტინგით წარმოგვიდგენს, ეს ყველაფერი შემდეგნაირად გადანაწილდა და გამოიყურება. რიკო სულ საკუთრებაში, აგერ გრაფიკაზე ნახავთ, გადასულია 5,700,000 ლარის ქონება. მეორე ადგილზეა ლიდერ კრედიტი 3,290,000 ლარით, ქართული კრედიტი 2,370,000, კრედიტ პლუს ჯორჯია
ეს არის 1.320.000 და კონტინენტალ სითი კრედიტი 1.290.000 ლარის ქონებაზეა საუბარი. ფინანსის სამინისტროს შემოსავლების სამსახურის სტატისტიკის მიხედვით კი 2018 წლის იანვარ-სექტემბერში ქვეყანაში სულ 999.252 ერთეული მობილური ტელეფონია შემოსული და იმედია ეს არ არის ამ შესხების ნაწილი. ეს 2017 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 13%-ით მეტია და ამ ტელეფონების საერთო ღირებულება 119 მილიონი დოლარი შეადგინა, ანუ დღევანდელი კურსით თუ დავითვლით 323 მილიონი ლარია. ეს ნიშნავს, რომ ქვეყანაში იმპორტირებული მობილური საშუალო ღირებულება 119 დოლარია, ანუ 323 ლარი. შემოსავლების სამსახურის მონაცემებით მობილურების ნახევარი არაბთა გაერთიანებული საემიროებიდან შემოდის და ამ პერიოდში საქართველოში 57 მილიონი დოლარის ღირებულების მობილურია შემოსული ევროკავშირიდან. 24 მილიონის იმპორტით მეორე ადგილზე რუსეთია, მესამეზე 17.5-ით ჩინეთ, ჰონკონგი. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წლიური ანგარიშის მიხედვითვე ბაზრის ყველაზე დიდი წილი, ანუ 30% Samsung-ს უჭირავს. ანუ მობილურების 30% მომხმარებლებისა Samsung-ის მომხმარებელია. 19%-ით მეორე ადგილზე Nokia არ დაიჯერებს და მესამეზე Apple გავიდა 11%-ით. ეს არის მთავარი ჩვენი საგანმანათლებლო ბალანსიდან გამომდინარე. ვინმე არ მოინდომოს ანა შენ ჭირმე კაიენის იყავი დილიდან და მობილური ტელეფონების წარმოება არ დავიწყოთ საქართველოში, აქაო და ვალუტა გადისო, ვალუტაო. მოკლედ კარგი. შევბერეთ ახალი ამბები, გადავედით შემდეგ თემებზე. ფინანსთა მინისტრის ბრძანების საფუძველზე პოლიეთილენის პარკების იმპორტიორებს საბაჟოზე დამატებითი დოკუმენტების წარდგენა მოუწევთ. ქართულ საცალო ქსელში ნავთობპროდუქტებზე ფასი ბოლო წლების ისტორიულ მაქსიმუმზე. როგორ არ მიყვარს ეს კვირეები ამ ისტორიულ მაქსიმუმებზე საუბარი ნეტა იცოდეს ჩვენ მოაყურებელმა. დენის გადასახადის სამჯერ დაგვიანების შემთხვევაში აბონენტს სადეპოზიტო გადასახადი დაეკისრება. აბა რა გეგონათ ახლა თქვენ? ეკი არა, მეოთხე დაგვიანების შემთხვევაში ამბობენ ბონუსია და სადეპოზიტო გადასახადს დაგიზღვევენ კიდევაც. აი ესე. დაზღვევა არ ვიცი გიორგი, მაგრამ სიახლეები ამ მიმართულებით ნამდვილად არის და სხვათა შორის მარეგულირებელი კომისიის მხრიდან ყველა ეს სიახლე, რომელიც შევიდა ან უკვე არსებობდა, ვებგვერდზე არის განთავსებული და თუ ჩვენი სიახლეების საკმარისი არ აღმოჩნდება, დამატებითი ინფორმაციისთვის მაყურებელს შეუძლია ამ ვებგვერდსაც ესწრონ. თუმცა იქამდე ბიზნეს სიახლეების რო გქონდათ დაწნებული ვარ, არც ჩვენ დავაგრებთ ამომწურავად ამბების გაცნობას რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საქართველო ახლად წარმოქმნილი ბაზარია, რომელიც ცდილობს გლობალური ეკონომიკის განუყოფელ ნაწილად იქცეს, მეტად იყოს დივერსიფიცირებული და უკეთესად ინტეგრირებული საერთაშორისო ბაზრებთან, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა ჩინეთის საერთაშორისო იმპორტის ფორუმის თემატურ დისკუსიაზე ვაჭრობა და ინვესტიციები. მამუკა ბახტაძის თქმით, მთავრობის უპირველესი პრიორიტეტი ყველაზე კეთილგანწყობილი ბიზნეს გარემოს შექმნაა საქართველოში. ჩინეთში ვიზიტისას პრემიერი საერთაშორისო იმპორტის გამოფენის გახსნასაც დაესწრო, სადაც 50-ზე მეტი ქართული კომპანიაა წარმოდგენილი. ბახტაძემ ჩინეთის პრეზიდენტსა და გამოფენის მონაწილე ქვეყნების დელეგაციებს ხელმძღვანელებთან ერთად საგამოფენო სივრცე დაათვალიერა. მთავრობის მეთაური იმყოფებოდა საერთაშორისო გამოფენის ქართულ პავილიონში, სადაც ქართულ კომპანიებთან ერთად სააგენტოს აწარმოოს საქართველოში ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის, ღვთის კურორტების განვითარების და კომპანიის ღვინის ეროვნული სააგენტოსა და საქართველოს რკინიგზის სტენდებია წარმოდგენილი. ისინი დამთვალიერებელ საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოს, ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალს და ბიზნესის ხელშემწყობ პროგრამებთან ერთად ქვეყანაში განხორციელებულ და დაგეგმილ ინოვაციურ რეფორმებს აცნობენ. ამასობაში EBRD-ის თბილისის ოფისში ბრუნო ბალვანერას შემცვლელს ელოდებიან. ვინ ჩაანაცვლებს ბალვანერას, ჯერ ისე უცნობია. EBRD-ის წარმომადგენლობაში ამბობენ, რომ ოფისი მუშაობას ძველებურად გააგრძელებს. ბალვანერას შემცვლელის ვინაობა კი რამდენიმე კვირაში გვეცოდინება. 15 ნოემბრიდან ბრუნო ბალვანერა საქმიანობას უკვე ცენტრალური აზიის რეგიონში გააგრძელებს და ასტანას ოფისიდან განახორციელებს EBRD-ის 13.5 მილიარდი დოლარის პორტფელის მართვას. 1 ნოემბრიდან აღმოსავლეთ ევროპის და კავკასიის მმართველ
სამმართველო დირექტორად მათეო პატრონე დაინიშნა. ის კიევიდან იქნება პასუხისმგებელი ბანკის საქმიანობაზე უკრაინაში, ბელარუსში, სომხეთში, აზერბაიჯანსა და საქართველოში. ამ 6 ქვეყანაში EBRD-ის საინვესტიციო პორტფელი ჯამში 24 მილიარდი ევროა. პოლიეთილენის პარკების იმპორტიორებს საბაჟოზე დამატებითი დოკუმენტების წარდგენა მოუწევთ. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის პირველი ნოემბრის ბრძანებაში აღნიშნული და განსაზღვრული. ამ ბრძანების თანახმად პლასტიკის პარკის იმპორტის შემთხვევაში პირველ უნდა წარმოადგინოს შესაბამისობის დოკუმენტი, რომელიც შეიცავს ინფორმაციას პლასტიკის პარკის სისქის და შემადგენლობის შესახებ. ხოლო ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკების იმპორტის შემთხვევაში პარკის სტანდარტიზაციის ევროპული კომიტეტის სტანდარტთა შესაბამისი დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენა მოუხდება. ბრძანება ძალაში გამოქვეყნებისთანავე შევიდა. ქართულ საცალო ქსელში ნავთობპროდუქტებზე ფასი ბოლო წლების ისტორიულ მაქსიმუმს აღწევს. ბრენდირებულ სადგურებზე საწვავის ღირებულება 2 ლარი და 31 თეთრიდან 2 ლარი და 72 თეთრამდე მერყეობს. საწვავის ფასს 2 ძირითადი ფაქტორი განსაზღვრავს. ერთი ეს არის შესაძლებელი ნავთობპროდუქტების ღირებულება საერთაშორისო ბაზრებზე და მეორე ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი ვანო თვალაშვილი BMG-თან განმარტავს, რომ სექტემბრიდან მოყოლებული საერთაშორისო ბაზარზე ნავთობის ფასი ისტორიულ მაქსიმუმზეა. ამავე პერიოდში გაუფასურდა ლარიც, რამაც ერთობლივად გამოიწვია ის, რომ ბოლო 2 თვეში ქვეყანაში საცალო ქსელში საწვავზე ფასმა საშუალოდ 8-დან 10 თეთრამდე მოიმატა. ბოლო 1 თვეში გაზრდილია ხაჭაპურის ინდექსიც, თუმცა წლიურ ჭრილში კლება. ICT-ის ექსპერტები აღნიშნავენ, რომ ყოველწლიური სეზონური ტენდენციის შესაბამისია. ეს სტატისტიკა ერთი იმერული ხაჭაპურის მოსამზადებლად კი ოქტომბერში 3 ლარი და 59 თეთრი იყო საჭირო, რაც 1,1% მეტია წინა თვესთან შედარებით და 1,2% ნაკლები 2017 წლის სექტემბერზე. ყველაზე იაფად ხაჭაპურის შეძენა თბილისშია შესაძლებელი 3 ლარად და 55 თეთრად, რაც დაბალია სხვა ქალაქების საშუალო ფასთან შედარებით. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ვებგვერდზე განთავსებული მომხმარებლის ელექტროენერგიის დარიცხვის დაფასურის გადახდის წესების მიხედვით კომპანია, რომელიც ელექტროენერგიის მოხმარებას უზრუნველყოფს, უფლებამოსილია მომხმარებელს 1 წლის განმავლობაში 2-ჯერ ან მეტჯერ გადახდის გადაცილების ფაქტის არსებობის შემთხვევაში სადეპოზიტო შენატანი დაავალდებულობს. ანუ თუ 12-თვიანი პერიოდის განმავლობაში 2-ზე მეტად გადააცილებთ გადახდის ვადას, ან გაგეთიშოთ მომსახურება უკანონოდ მოხმარებისათვის, კომპანიას აქვს უფლება მოგთხოვოთ, რომ საშუალოდ თვიურად დახარჯული თანხის ოდენობა დეპოზიტზე შეიტანოთ. სხვათა შორის, ამავე დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ქვითრის არ მიღების შემთხვევაში აბონენტი გადასახადისაგან თავისუფლდება. ასევე დადგენილების თანახმად დაუშვებელია დავალიანების გამო ელექტროენერგიის გათიშვა საღამო საათებში, უქმიან დასვენების დღეებში და მათ წინ. ორპელიანის მოედანზე სარეაბილიტაციო არეალში 150 მანქანაზე გათვლილი მიწისქვეშა ავტოსადგომის მშენებლობა დასრულებულია და ამ ეტაპზე კეთილმოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. ორპელიანის მოედნის რეაბილიტაცია 20-მდე მისამართზე სარესტავრაციო სამუშაოებს ითვალისწინებს, რომელთაგანაც 2 არის ათონელის 9 და 11-ის რეაბილიტაცია და ისინი უკვე დასრულებულია. რიგ მისამართებზე კი დასრულებულია დეკორატიული ელემენტების და ლითონის მოაჯირების აღდგენა რესტავრაციაც. ქალაქის მერის ცნობით სარეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში კულტურული მემკვიდრეობის 13 ძეგლს შესაბამისი წესების დაცვით სათანადო სამუშაოები ჩაუტარდება. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მალე დამთავრდება ყველა პროექტი. ვფიქრობ, რომ წლის ბოლოსთვის უკვე შენობა-ნაგებობები იქნება დამთავრებული და პარალელურად შემდეგ დაიწყება კეთილმოწყობითი სამუშაოები. რამდენიმე ლოკაცია კონკრეტული ადგილი დაგვემართა, სადაც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მათი რეაბილიტაციაც განვახორციელოთ კონკრეტული შენობა-ნაგებობის, რომლის დაშლა მოგვიწია და თავიდან აშენება და ასევე ეს პარკი, რასაც ხედავთ, სკვერს, ამის მთლიანი რეაბილიტაციაც გვაქვს გადაწყვეტილი, რომ ერთიან კონტექსტში იყოს მთლიანად ეს უბანი განახლებული. გამოცემამ Travel and Leisure-მა გამოქვეყნა კვლევა, რომელიც ქორთიად მერიოთან ერთად განახორციელა და რომელიც დაბალბიუჯეტიანი ტურისტებისათვის ხელმისაწვდომ მიმართულებებს ასახელებს. მათ შორის თბილისიც არის, ალბათ ათონელიც მალე იქნება. სად გვირჩევს საერთაშორისო გამოცემა, მიმდინარე და მომავალ წელს მოგზაურობას და როგორ შეაფასა საქართველო, ეს შეგვიძლია უკვე მარიამ ადამიანის სიუჟეტიდან გავიგოთ.
საერთაშორისო მიმართულებები, რომლებიც მოგზაურებისთვის ახლა გაცილებით ხელმისაწვდომია, ვიდრე ეს აქამდე ყოფილა. ასე დაასათაურა გამოცემა Travel and Leisure-მა კვლევა, რომელიც ქორთიერთ მერიოდთან ერთად განახორციელა და ერთგვარ გზამკვლევსაც წარმოადგენს თუ სად ვიმოგზაუროთ დაბალი ბიუჯეტით და რაც მთავარია სწორად. ასევე კვლევამ აჩვენა, რომ რთულად მისაწვდომი და ბევრისთვის საოცნებო ადგილი სწორი დაგეგმვის პირობებში არც ისე შორი და მიუწვდომელია, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. მაშასე, ყველაზე მარტივად სამოგზაურო მიმართულებების რეიტინგში საერთაშორისო გამოცემა ინდოეთთან, გერმანიასთან, სინგაპურთან და ბრაზილიასთან ერთად საქართველოსაც ასახელებს და წერს, რომ თაგორიანი დედაქალაქი, რომელსაც თბილისი ჰქვია, უდიდესი ისტორიის მქონე მხარეა, რომლის მმართველებად წლების წინ ითვლებოდნენ სპარსელებიც, მონღოლებიც, არაბებიც და ოსმალებიც. ასევე სტატიაში აღნიშნულია, რომ თუ კი სხვა ქვეყნებს შეუძლიათ საკუთარი ღვინით იამაყონ და არეკლამონ საერთაშორისო ბაზარზე, საქართველოს აქვს პრეტენზია, რომ ამ ქვეყანაში შეიქმნა პირველად ღვინო, რომელიც 8000 წლით თარიღდება. სწორედ ამ სიძველით საკუთარი უნიკალური კულტურით და ტრადიციებით იზიდავს ტურისტებს. ქვეყანა, სადაც იგრძნობა კოსმოპოლიტიზმი და პარალელურად ცნობილია ერთ-ერთი საუკეთესო კლუბური ცხოვრებით. ეს ყველაფერი კი რაც მთავარია საკმაოდ იაფად არის ხელმისაწვდომი. საინტერესო და იაფი მიმართულებაა ჩრდილოეთ ინდოეთში მდინარე იამუნას ნაპირებზე მდებარე ქალაქი აგრა, რომელიც მონღოლთა არქიტექტურული ნიმუშებითაა ცნობილი. ამჟამად ქალაქის მთავარი ტურისტული ღირსშესანიშნაობაა თაჯ-მაჰალი, აგრას ციხე და ფატენჰპურის სიკრი, რომლებიც იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაშია შესული და დღის განმავლობაში 40000-ზე მეტ ტურისტს მასპინძლობს. გერმანიის სამხრეთით ალპების ძირას მდინარე იზარის ნაპირზე გაჭიმული ქალაქი მიუნხენი კი სააღლუმე მოედნებით, ტაძრებით, ბოროკოს პირის მდიდრულად მორთული ფასადებიანი ძველი სახლებითა და დარაბებზე გამოფენილი ყვავილებიანი კალათებით მილიონობით ადამიანს იზიდავს ყოველწლიურად, მათ შორის დაბალ ბიუჯეტიან ტურისტებსაც, რადგან აქ მოგზაურობა საკმაოდ მარტივია და არ არის დაკავშირებული დიდ ხარჯებთან. ანალოგიური შეიძლება ითქვას სინგაპურზეც, სადაც ჰარმონიულად არის შერწყმული ტრადიციები, თანამედროვეობა, დასავლეთი და აღმოსავლეთი. მთავარი რჩევა, რასაც გამოცემა სინგაპურის შესახებ წერს, ეხება საკვებს, რომელიც საკმაოდ ძვირია. ამიტომაც მოგზაურებს ურჩევს ისარგებლონ უფასო საკვებით. სტატიაში ასევე აღნიშნულია, რომ სინგაპური არის ერთდროულად კუნძული, ქვეყანა და დედაქალაქი, სადაც გვერდიგვერდაა განლაგებული ფუტურისტული ცათამბჯენები, რომელთა დიზაინი ფენშუის კანონებთანაა შეთანხმებული და ასევე ეთნიკური კვარტალები, მწვანე პარკები, სავაჭრო ცენტრები და უნიკალური ტაძრები. მარტივად და დაბალი ბიუჯეტით იმოგზაურებთ ბრაზილიის დედაქალაქ რიო-დე-ჟანეიროში, რომელიც სამხრეთ ამერიკის საუკეთესო ტურისტულ მიმართულებადაა შეფასებული და სადაც ფუნქციონირებს მსოფლიო კლასის სასტუმროები. გააჩნია დაახლოებით 80 კილომეტრის სიგრძის პლაჟი, მთები და უამრავი ღირსშესანიშნაობა. გამოცემა ასევე მარტივ მიმართულებებს შორის გამოყოფს სამხრეთ კორეის დედაქალაქ სეულსა და ბოსნია-ჰერცეგოვინას სარაევოსაც. ასე რომ თქვენს წინაშეა კვლევებით დადგენილი 7 მიმართულება, სადაც მოგზაურობას არ სჭირდება დიდი ხარჯები. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის დროც დადგა გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან შემავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალექოთ იქროლებს აღმოსავლეთის ქარი. სოხუმში 20 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში 19 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში 20 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 23 და ზუგდიდში 21 გრადუსი. ოზურგეთში 22 გრადუსია მოსალოდნელი. ონში 19, გორში 15 და ცხინვალში 14 გრადუსი. მარნეულში 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რუსთავში 14 გრადუსი იქნება, ახალციხეში 16, ბორჯომში 15 და ბაკურიანში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსი იქნება. ახალქალაქში 10 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 12, თელავში 7 და რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე, მაგრამ ცვალებადი მიმართულების ქარს ველოდებით. მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსი იქნება.
ჩვენ ვეზადებით ახლა მცირედი სარეკლამო პაუზისთვის, რომ უკვე დავიწყოთ მასპინძლობა ჩვენი სტუმრებისა და სპიკერებისა. კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი თუ ვინ იქნებიან ისინი დღევანდელი 3 საათიანი საქმიანი დილის მანძილზე. 6 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ ირაკლი გოგოლაძე, ება ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე, მიხეილ ჯახუა, გიორგი ჩიტაძე, მაია სიდამონიძე და მამუკა ბერძენიშვილი. დილა საქმიანია ტელეპიროზე. იანვარ-ოქტომბერში საქართველოს და მსოფლიოს 53 ქვეყანაში წინა წელთან შედარებით 12%-ით მეტი ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული. ღვინოც ქართულო, არჩენიმსმელნი, ანა ლაპიაშვილი არ მიირთმევს, მაგრამ დეტალებს სულ მალე ამ თემაზე გვეტყვის თავის ბიზნეს ნიუსებში. 2018 წლის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის შესასრულებლად წლის ბოლომდე დარჩენილ 56 დღეში 3 მილიარდ 250 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს. აი ამის სრულად დახარჯვამდე თქვენ არაფერი გეტყინოთ ჩვენს საქმიან მაყურებელს. საქართველოში მსოფლიო ბრენდების ქურთუკების წარმოება დაიწყება და ევროკავშირის ბაზარზე გავა. ეს მართლა კარგი ამბავია. ხოდა წინ საქართველოს საფეიქრო მრეწველობა თუ ესეთი მიმართულებით წავა, მაგას ასჯობს. დეტალებს სულ მალე მოგახსენებ. ამასობაში კი ყოფილ მთავარ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს გუშინ ბრალი წარედგინა. ამ დროისთვის არ კონკრეტდება თუ რომელ საქმეზე დაიწყო ყოფილი მთავარი პროკურორის სისხლის სამართლებრივი დევნა და რომელი მუხლით. ამასთან როგორც ცნობილია, ოთარ ფარცხალაძე გუშინ პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზე იმყოფებოდა. მე პირადად ეს ინფორმაცია გუშინ გვიან ღამით მოვისმინე ეთუნა ინწკირველის და ქეთუნა გრიგორაშვილის დუეტის მოსმენის ასევე პირველის ღამის საინფორმაციო გამოშვებაში, რომლებიც ამ ინფორმაციას საზოგადოებრივი მაუწყებლის ინფორმაციაზე დაყრდნობით ავრცელებდნენ. გარდა ამისა, გრძელდება და საკმაოდ სწრაფი ტემპით საკადრო ცვლილებები ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში მყოფმა ეკონომიკის მინისტრმა მოიცალა ამ თემისთვის და მთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელობა შეცვალა. დიახ, თლად ჩინეთში გაახსენდა ეს ამბავი და სანდრო ონოფრიშვილი თავის მრჩევლად გადაიყვანა. მთის კურორტების განვითარების კომპანიის დირექტორის პოსტს კი თამაზ გამცემლიძე დაიკავებს, რომელიც აქამდე ამავე კომპანიაში ბაკურიანის მთის მართვის დეპარტამენტის უფროსის თანამდებობაზე მუშაობდა. აქ მე ვერ ვიტყვი, რომ ეს რაიმე ტიპის განსაკუთრებული ცვლილებაა, ეს ამ შემთხვევაში უფრო კოსმეტიკურ ხასიათს ატარებს, მაგრამ ჩინეთიდან თბილისში ესეთი გადაწყვეტილების მიღება ეტყობა უმნიშვნელოვანესი იყო. და ეს არ არის ყველაფერი. ეს ისეთი კვირა იქნება საკადრო ცვლილებების თვალსაზრისით, რომ ჯერ ჟურნალიც არ არის დაწყებული, კინოც წინ არის. ხო, კარგია, ხო? მოდი ანა ლაპიაშვილს დრო მოусმინოთ, მას ბიზნესამბების საკმაოდ საინტერესო კოლაჟი აქვს მომზადებული. ფოტოშორის ჩინეთში მამუკა ბახტაძე იმყოფება ეკონომიკის მინისტრთან და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად. მასთან ერთად არის რა თქმა უნდა მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელიც და ღვინის ეროვნულმა სააგენტომ ისე გამოაქვეყნეს განახლებული სტატისტიკა, რომ თლად სამინისტროს უფროსი ჩინეთში იყო და მათ შორის ღვინის ექსპორტთან დაკავშირებით არაერთ საინტერესო მოლაპარაკებაზე იგეგმება შეხვედრები. 2018 წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოს და მსოფლიოს 53 ქვეყანაში ექსპორტირებულია 68,3 მილიონამდე ბოთლი ღვინო. ეს 12%-ით მეტია 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. ექსპორტირებული ღვინის ღირებულება 162 მილიონი ამერიკული დოლარია. ზრდამ წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით უკვე თანხაში 20% შეადგინა. ექსპორტი გაზრდილია ქართული ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე, ისეთი როგორც
როგორც არის მაგალითად იაპონია 50%-იანი ზრდა ფიქსირდება. პოლონეთის შემთხვევაში ზრდა 30%-იანია. დიდ ბრიტანეთში 50%-იანი და შეერთებულ შტატებში 1%-იანი. ასევე ზრდა არის ევროპისა და ამერიკის მიმართულებით. რუმინეთში 477%, ჩეხეთში 70, ნიდერლანდებში 39, საფრანგეთში 15 და ესტონეთში 12. ისევე როგორც ლატვიაში. ლიეტუვაში 7%-ის ზრდა ფიქსირდება და გერმანიაში 3. ტრადიციულ ბაზრებსა და აზიის მიმართულებებსაც თუ გადავხედავთ, თურქმენეთში 102%-ით მეტი ღვინო გავიდა, მონღოლეთში 44, ყირგიზეთში 37 და უკრაინაში 34, ყაზახეთში 16%-ით მეტი. რუსეთში მხოლოდ 10%-იანი ზრდა გვაქვს, ბელარუსში კი 3. ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ხუთეული კი პრაქტიკულად უცვლელი რჩება: რუსეთი, უკრაინა, ჩინეთი, ყაზახეთი და პოლონეთი. ისევ ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით იანვარ-ოქტომბერში საქართველოს და მსოფლიოს 22 ქვეყანაში 15.7 მილიონი ბოთლი ბრენდია გასული, ეს 15%-ით გაზრდილი მაჩვენებელი 10 თვის მონაცემებს თუ შევადარებთ. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა კი 32.200.000 დოლარი შეადგინა, აქ ზრდა 8%-ია. საანგარიშო პერიოდში საქართველოს და მსოფლიოს 25 ქვეყანაში ექსპორტირებულია 322.000 ბოთლი ჭაჭა, ზრდა 47%-იანია. ამ წლის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის შესასრულებლად კი წლის ბოლომდე დარჩენილი 56 დღის განმავლობაში მთავრობამ 3.250 მილიონი ლარი უნდა დახარჯოს, თუ უნდა რომ გეგმა შეასრულოს. ხაზინის ბოლო მონაცემებით წლის დასაწყისიდან დღემდე გაწეულია 9.210 მილიონი ლარის ხარჯი, ეს იმ დროს, როცა 2018 წლის ბიუჯეტის გადასახდელების ნაწილი 12.459 მილიონი ლარითაა განსაზღვრული. უკვე გაწეული ხარჯის გათვალისწინებით კი ბიუჯეტიდან წლის განმავლობაში ყოველდღურად საშუალოდ 30 მილიონამდე ლარი იხარჯებოდა. იმისთვის, რომ წლის ბოლომდე დარჩენილ დღეებში ბიუჯეტით დაგეგმილი ხარჯების სრულად იყოს ათვისებული, ხაზინას ყოველდღურად გასაცემი ფულის გაორმაგება მოუხდება, ანუ დაახლოებით 60 მილიონის ხარჯვა, თუმცა გუშინ როგორც მათ შორის ჩვენი რესპონდენტისგან ირაკლი კოზანიძისგან მოვისმინეთ, სავარაუდოდ არჩევნების მეორე ტურის დასრულების შემდეგ 2018 წლის ბიუჯეტი გადაიხედება და ის დაკორექტირებას დაექვემდებარება. 9 თვეში სახელმწიფომ 74.300.000 ლარის მიწა გაყიდა. იანვარ-სექტემბერში სახელმწიფო ბიუჯეტში მიწის გაყიდვიდან 6.600.000 ლარია შესული. ტერიტორიული ერთეულების ბიუჯეტში კი 67.900.000 ლარი. აქედან ავტონომიური რესპუბლიკების ტერიტორიებზე განლაგებული სახელმწიფოს მფლობელობაში არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების გაყიდვიდან ჯამში 1.100.000 ლარია შესული. ადგილობრივ თვითმმართველობებში განლაგებული არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების გაყიდვიდან კი 10 მილიონი ლარი. ავტონომიური რესპუბლიკების საკუთრებაში არსებული არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების გაყიდვიდან შენატანმა 16.400.000 ლარი შეადგინა. ადგილობრივი თვითმმართველობის ერთეულების საკუთრებაში არსებული არასასოფლო-სამეურნეო მიწების გაყიდვიდან შესული თანხა კი 53.100.000-ია. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი კახა კიკნავალიძე ამბობს, რომ ეროვნული ბანკის რეგულაციების გადავადება არის კარგი და ის აცხადებს, რომ მისი აზრით კონსულტაციების შედეგად რეგულაციები უნდა შეიცვალოს. ის საქმის კურსთან საუბრისას იმედს გამოთქვამს, რომ კომერციულ ბანკებს დრო მიეცემათ საიმისოდ, რომ ხელმოწერიდან ძალაში შესვლამდე ახალი რეგულაციები თავიანთ სისტემაში დანერგონ. მე ვფიქრობ, რომ კონსულტაციები გაგრძელდება და იმედი მაქვს, რომ ეს დოკუმენტი შეიცვლება და მათ შორის ბანკებს დრო მიეცემათ ხელმოწერიდან ძალაში შესვლამდე, რომ ეს რეგულაციები თავიანთ სისტემებში დანერგონ. მე ვფიქრობ, რომ ამ კონსულტაციების შედეგად კი ეს დოკუმენტი შეიცვლება იმედი მაქვს. ეროვნული ვალუტის გაუფასურებაზე კი ყველაზე მეტად სადისტრიბუციო კომპანიები ზარალობენ, რომელიც პროდუქციას უცხოურ ვალუტაში ყიდულობენ, ამბობს BMT-თან დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ივა ჭყონია. განმარტავს, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში ამ მიზეზით მათი ასოციაციის წევრი რამდენიმე სადისტრიბუციო კომპანია საერთოდ დაიხურა. მისივე თქმით, აუცილებელი ამ საკითხს ხელისუფლება და ეროვნული ბანკი უფრო მეტი პასუხისმგებლობით მიუდგეს. მისი განცხადებით, ლარის კურსის ცვლილება ნორმალურია და მდგომარეობას კიდევ უფრო ის აუარესებს, რომ უიმედოა რეალურად წინასწარი მოლოდინები.
საქართველოში მსოფლიო ბრენდების ხურთუკების წარმოება დაიწყება და ის ევროკავშირის ბაზარზე გავა. საპარტნიორო ფონდში BMT-თან განმარტავენ, რომ ურთიერთთანამშრომლობის საბოლოო შეთანხმება ფონდსა და ძიანქსის ჰუაჟოუს შორის უკვე გაფორმებულია. საწარმოს მშენებლობა ტყიბულში გადაწყდა, პროექტის პირველი ეტაპის საინვესტიციო ღირებულება კი 5 მილიონი დოლარია. პირველ ეტაპზე როგორც უთომძანებენ დაახლოებით 200-300 ადამიანი დასაქმდება, რომლებიც გაივლიან სპეციალურ ტრენინგს, აშენდება ახალი ფაბრიკა, სულ ახალი ტექნოლოგიები ჩამოვა, რომელიც თანამედროვე, ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებია. პირველი რომ ხალხის დასაქმება, მეორე რომ დამატებითი შიდა პროდუქტი, შემდგომ სტიმული კიდევ და კიდევ ახალი საწარმოებისთვის. ახალქალაქთან ახლოს მდებარე სოფელ კიროვაკანში კოოპერატივმა 5 ვარსკვლავის სელის ზეთის წარმოება დაიწყო. კოოპერატივის წარმომადგენლები ამბობენ, რომ საქართველოში სელის ზეთის წარმოება არსად ხდება და ისინი პირველები იქნებიან, ვინც ქართულ ბაზარს ამ პროდუქციას შესთავაზებენ. განმარტავენ, რომ უკვე არის დაინტერესება საერთაშორისო მასშტაბითაც და უფრო მეტი, სულ ცოტა ხნის წინ მიიღეს საექსპორტო შემოთავაზება გერმანიიდან, საიდანაც საქართველოში წარმოებული სელის ზეთი დაახლოებით 1 თვეში გაიგზავნება. რა ბედიელი ზედაქალაქში შეჩერებულ მშენებლობებს, როგორც BMT-თან თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსი ამბობს, ამ საკითხზე მერია საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს ამზადებს, რომელსაც მალე საჯარო განხილვების ფორმატში წარადგენენ. განმარტავენ, რომ თბილისის მთავრობამ ყველა შეჩერებული მშენებლობის იდენტიფიცირების პროცესი დაასრულა. თემურ ბოლოთაშვილის ინფორმაციით, ობიექტების დასასრულებლად რიგ შემთხვევაში შესაძლოა კომპანიებმა გარკვეული შეღავათებიც მიიღონ. რამდენიმე ერთეულ შემთხვევაში მოხდა გადაწყვეტილებების მიღება და დახმარება კონკრეტული მშენებლობების, იმ კუთხით, რა კუთხითაც არ იყო საჭირო კონკრეტული ცვლილებების შეტანა კანონმდებლობაში და იყო კონკრეტულად დამოკიდებული სწორი რაღაც გამოსავლის მოძებნაზე. რაც შეეხება მნიშვნელოვან ნაწილს შეჩერებული მშენებლობების, მათ ჭირდებათ დასრულებისათვის საჭიროა კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებები, რისთვისაც მზად ვართ, ბუნებრივია. რაღაც შემთხვევაში შეიძლება იყოს გარკვეული პრეფერენციებზე საუბარი, რაღაც შემთხვევაში შესაძლებელია დამატებით მოცულობის მიცემაზე იყოს საუბარი. პროექტ დირსის ინვესტორმა კომპანიამ ჯორჯიამ თბილისის ურბანულ ფორუმზე საკუთარი ხედვები წარმოადგნა. თუ როგორი გეგმება სამშენებლო პროცესების განვითარება იმ რეგულაციების გათვალისწინებით, რაც თბილისში განაშენიანების თუ სხვა მიმართულებებით მიმდინარეობს. კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერმა ქეთი ფაჩულიამ თქვა, რომ დეველოპერებმა საკუთარი ხედვები დედაქალაქში არსებულ ურბანულ გამოწვევებს უნდა მოარგონ, რასაც ჯორჯია დირსის კომპლექსის ფარგლებში ახორციელებს. თბილისის ურბანულ საკითხებზე ღონისძიება ფაინანშალის ორგანიზებით შედგა. დეველოპერები მომრავი გამოწვევის წინაშე დგანან, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც აქტიურად განიხილება რეგულაციების საკითხი, ზოგი შედის ზალაში და ზოგიც მალე შევა ზალაში. ვფიქრობ, რომ ერთადერთი გამოსავალი არა მარტო სამშენებლო რეგულაციების, არამედ საბანკო რეგულაციებისა არის ის, რომ მომხმარებელს კომპანიამ შესთავაზოს უამრავი პროდუქტი, რომელიც იქნება ამ რეგულაციებზე გათვლილი და ამ რეგულაციების გათვალისწინებით, ანუ ახალი რეალობის გათვალისწინებით. ჩვენ ასე გვაქვს დაგეგმილი ჩვენი პროექტი, ასე ვავითარებთ ქალაქის კონცეფციას. და მომხმარებლის პოზიტივით სახეზეა ჩვენთან ყოველი მეოთხე მომხმარებელი, რომელიც მობრძანდება, ყიდულობს ბინას. ქუთაისის უდეის დაინტერესდა, თუ რამდენი დახარჯა მედია ორგანიზაციებში საკუთარი პიარისათვის მმართველი პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა. და მათ ოფიციალური მონაცემები გამოაქვეყნეს სახელმწიფო აუდიტის დასკვნით, სადაც აღნიშნული არის, რომ შეპესეთ ჩემი ხარაგაულის წარმომადგენლებს გაუფორმდათ ხელშეკრულება ინტერნეტ რეკლამისათვის საერთო ჯამში 2300 ლარის ოდენობით. პოსტსკრიპტუმს გაუფორმდა ხელშეკრულება ინტერნეტ რეკლამისათვის საერთო ჯამში 2000 ლარი და ბეჭდური რეკლამისათვის 2000 ლარის ხელშეკრულება. ასევე შეპესე ახალი გაზეთის წარმომადგენლობას გაუფორმდა ხელშეკრულება ინტერნეტ რეკლამისათვის საერთო ჯამში 2500 ლარი და ბეჭდური რეკლამისათვის 2000 ლარის ოდენობით. არასამთავრობო ორგანიზაცია ორბელიანი საქართველომ კი ახალგაზრდული საბჭოს 3 ინიციატივა დააფინანსა. სპექტრის ინფორმაციით პროექტებს შორის ერთ-ერთი მწვანე ყუთებია, რომელიც მიზნად მაკულატურის შეგროვებას ისახავს. თავდაპირველად საჯარო სკოლებში განთავსდება მწვანე ყუთები, სადაც შეგროვებული მაკულატურა ახალ წიგნებზე გადაიცვლება, წიგნები კი იმავე სკოლის ბიბლიოთეკას დაუბრუნდება. მეორე იდეა ეკუთვნის ახალგაზრდულ ოთახს კულტურის ცენტრში ოთახის რეკონსტრუქციის შემდეგ ახალგაზრდული სივრცე ინგლისური ენის ყოველკვირეულ კლუბებს, დისკუსიებს, კინოჩვენებებსა და
დებატებს უმასპინძლებს. რაც შეეხება მესამე ინიციატივას, ის სტადიონის რეკონსტრუქციას გულისხმობს, რომელიც ახალი საკალათბურთო ფარებითა და საფრენბურთო ბადით უნდა აღიჭუროს. ქართულ საცალო ქსელში ამასობაში ნავთობპროდუქტებზე ფასი ბოლო წლების ერთ-ერთ მაქსიმალურ ნიშნულს აფიქსირებს. ბრენდირებულ სადგურებზე საწვავის ღირებულება 2.72 თეთრამდეა. საწვავის ფასს კი ორი ძირითადი ფაქტორი განსაზღვრავს. ეს არის შესასყიდი ნავთობპროდუქტების ღირებულება საერთაშორისო ბაზარზე და მეორე, ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით. როგორი არის დღეს ფასები ნავთობპროდუქტებზე და რა განაპირობებს ამ ფასებს? ელენე გოგბერაშვილი მოგუყვება სიუჟეტში. ერთი კომპანია მუშაობს მოგების მაღალ მარჯაზე და სხვა კომპანიები კმაყოფილდებიან უფრო დაბალი მარჟით. სენტას გენერალური დირექტორი სწორედ ამით ხსნის საწვავის ფასებს შორის იმ განსხვავებას, რაც მომხმარებელს სხვადასხვა ბენზინგასამართ სადგურზე ხვდება. ზაალ იაკობიძე აცხადებს, რომ საწვავის ფასს მასზე მოქმედი ძირითადი ფაქტორების გარდა სწორედ კომპანიების მოგების მაღალი მარჟა განაპირობებს. არის სხვადასხვა ხარჯები და ზოგიერთის ეს ხარჯები პრინციპში დაახლოებით თანაბარია. ვერ ვეტყვით რომ რომელიმე კომპანიას განსაკუთრებულად იაფი აქვს თვითღირებულება ან სხვა კომპანიას ძალიან განსხვავებული. არა, ეს არ არის ძალიან დიდი განსხვავება ხარჯების კუთხით. მოგების დიდ მარჟებზე არ მუშაობს ჩვენი კომპანია, შესაბამისად ეს ფასები უფრო დაბალია ვიდრე ბრენდულ ავტოგასამართ სადგურებზე. ქართულ საცალო ქსელში ნავთობპროდუქტებზე ფასი ბოლო წლების ისტორიულ მაქსიმუმზეა. ბრენდირებულ სადგურებზე საწვავის ღირებულება 2.31-დან 2.72 ლარამდე მერყეობს. ნავთობიმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, ბოლო 2 თვეში ბრენდირებულ სადგურებზე საწვავზე ფასი საშუალოდ 8-10 თეთრით არის გაზრდილი. არის ორი მთავარი ფაქტორი. პირველი ის, რომ გლობალურ ბაზრებზე და ბოლო 20 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ ნიშნულზე ავიდა საერთაშორისო ფასები, ეს ერთი და მეორე ლარის გაცვლითი კურსი, რომელიც სამწუხაროდ შეიძლება ითქვას, რომ ასევე ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ნიშნულზე არის ლარი დოლართან მიმართებაში. შესაბამისად, აი ამ ორი კომპონენტის ერთობლიობამ განაპირობა ის, რომ ჩვენთან ფასები ბოლო პერიოდის განმავლობაში სადღაც საშუალოდ ალბათ 8-10 თეთრით არის გაზრდილი. ნავთობიმპორტიორი კომპანიების ნაწილი საწვავზე ფასების მორიგმატებას არ გამორიცხავს. თუ საწვავის ფასზე მოქმედი ფაქტორები არ დასტაბილურდება, არ არის გამორიცხული ქვეყანაში საწვავი კიდევ უფრო გაზრდეს. ბოლო 4 წლის განმავლობაში ნავთობის ფასი არის ყველაზე მაღალ ნიშნულზე, რაც 4 წლის განმავლობაში დაფიქსირდა. ასევე ამას ხელს უწყობს, რომ ფასის დასის რომ გაცვლითი კურსით სამწუხაროდ ასევე შეცვლილი არის და ბუნებრივია რეაქცია ეტაპობრივად იქნება იმპორტირებულ პროდუქციაზე. დღესდღეობით ჩვენ ქსელში მცირედით მოხდა გაზრდა, იმედს ვიტოვებთ, რომ ეს ტრენდის დის შეჩერებული იქნება. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ გაგრძელდება ტრენდის დის, როგორც საერთაშორისო ფასის, ასევე გაცვლითი კურსის ადეკვატური ზომები იქნება მიღებული და სამწუხაროდ ფასების გაზრდა გარდაუვალი იქნება. მეზობელ ქვეყნებთან შედარებით საწვავის ფასი თურქეთის შემდეგ ყველაზე მაღალი სწორედ საქართველოშია. სომხეთში სტანდარტული მარკის ბენზინი 2 ლარი და 52 თეთრი, აზერბაიჯანში 1 ლარი და 18 თეთრი, რუსეთში კი 1 ლარი და 87 თეთრი ღირს. ყველაზე იაფი საწვავი ვენესუელაში, სუდანში და ირანში ღირს, სადაც საწვავის ფასი 2 თეთრი, 35 თეთრი და 72 თეთრია. ყველაზე ძვირი ქვეყნები ამ მხრივ ბარბადოსი, ნორვეგია და ჰონგ-კონგია, სადაც 1 ლიტრი სტანდარტული მარკის საწვავი 5 ლარი და 29 თეთრი, 5 ლარი და 44 თეთრი და 5 ლარი და 88 თეთრი ღირს. EBRD მიმდინარე წელს საქართველოში 4.9%-იან ზრდას ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პროგნოზი უცვლელია, როგორც 2018 წლისთვის, ასევე 2019 წლისთვისაც 4.9%. EBRD აღნიშნავს, რომ გასულ წელს ქვეყნის ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა, მიმდინარე წლის პირველ ნახევარში კი ზრდა 5.4%-მდე დაჩქარდა, თუმცა წლის პირველ 9 თვეში ზრდა არის რეალურად შენელებული 4.8%-ით, აგვისტოში GDP მხოლოდ 2%-ით გაიზარდა და ბანკი აღნიშნავს, რომ ეკონომიკურ ზრდაზე დადებით გავლენას ტურისტების ნაკადი ახდენს,
და FTI მიუხედავად წლიური ზოგადი შემცირებისა. რაც შეეხება ეროვნულ ვალუტას, EBRD თავის ანგარიშში მიუთითებს, რომ წლის პირველ 10 თვის განმავლობაში ლარის სტაბილურობას ინარჩუნებდა მიუხედავად დროის გარკვეულ მონაკვეთებში არსებული სხვადასხვა მერყეობისა. რაც შეეხება რეგიონის ქვეყნებს, აღმოსავლეთ ევროპისა და კავკასიის რეგიონში EBRD-მა პროგნოზი აზერბაიჯანსა და თურქეთს შეუმცირა, განახლებული მონაცემები შემდეგნაირად გამოიყურება. სომხეთის ზრდის პროგნოზი 5.5% აქვს, ცვლილება +2% არის, აზერბაიჯანის ზრდის პროგნოზი 1.5% აქვს, -1% დაფიქსირდა. ბელარუსის 3% აქვს, უცვლელად დატოვა EBRD-მა თავის პროგნოზი, მოლდოვას ზრდის პროგნოზი 4% აქვს, +0.5%-იანის დაგვაქვს, უკრაინა 3.5%, აქაც 0.5%-ია ზრდის სახით, თურქეთი კი 3.6%-ია და ცვლილება -0.8%-ით გამოიხატა, ხოლო რაც შეეხება რუსეთს, აქ ზრდის პროგნოზი 1.5%-იან ბარიერზეა და ცვლილება მას არ შეეხო. აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ ამავე ანგარიში ცენტრალური აზიის რეგიონიც არის მიმოხილული და 2018 წლის პროგნოზის მიხედვით ყაზახეთს 4%-იანი ეკონომიკური ზრდა ექნება, ყირგიზეთს 2.7, ტაჯიკეთს 6.1, თურქმენეთს 6.2, უზბეკეთს 5%, მონღოლეთს 6.1%. ორივე რეგიონში 2019 წლისათვის EBRD-ის პროგნოზი ყველაზე მაღალი სწორედ მონღოლეთშია და ის 6%-ს უტოლდება, ყველაზე დაბალი კი თურქეთში 1% ფიქსირდება. ბანკი იმასაც აღნიშნავს, რომ თითქმის ყველა ქვეყანაში სადაც EBRD ინვესტიციებს ახორციელებს, ეკონომიკური მდგომარეობა საკმაოდ სტაბილურია. გამონაკლისია თურქეთი, სადაც ზაფხულში ლირა რეკორდულად გაუფასურდა და გააუარესა ინვესტორების მოლოდინები. საპროცენტო განაკვეთები კი ამის ნიადაგზე გაიზარდა. ასეა, ჯამში წინა პროგნოზთან შედარებით EBRD-ის საშუალო პროგნოზი 38 ეკონომიკაში შემცირდა 0.1%-ით, მომდევნო წლისთვის კი 0.6%-ით, მართალია ანა. ბანკი ამას თურქეთის ეკონომიკური შენელებით ხსნით, ეკონომიკური ზრდის შენელებით 2018 წლისთვის 40-მდე ქვეყანაში ზრდის საშუალო პროგნოზი 3.2% იქნება, მომდევნო წლისთვის კი ესეც როგორც გითხარით 0.6%-ით არის დაკორექტირებული შემცირებისკენ. EBRD-ის განახლებული ანგარიშიდან არის სწორედ ეს ყველაფერი მიღებული განახლებული ინფორმაცია, მაგრამ ჩვენ სტუმართან ჩვენ მაინც მსოფლიო ბანკით დავიწყებთ, რადგან ჩვენს მიერ ჩამოთვლილი ქვეყნები, არც მეტი არც ნაკლები, ოღონდ საქართველოს გვერდ-გვერდ მოხვდნენ ტოპ რეფორმატორების მორიგ რეიტინგში, რომელსაც მსოფლიო ბანკი ადგენს და სწორედ 2019 წლისთვის, 2017 წლის ინფორმაციებზე და სტატისტიკაზე დაყრდნობით, მსოფლიო ბანკმა წარმოადგინა doing business-ის განახლებული ანგარიშები, ჩვენ ამაზე ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ კიდევ დამატებითი ინფორმაცია ამ თემაზეც აქვს ევა ბოჭორიშვილს, იგი გალტენ დაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი გახლავთ, ევა დილამშვიდობის. მიხარია, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ტოპ რეფორმატორი კიდევ რა ტიპია და საქართველოს რატო არ აქცევს ამას განსაკუთრებულ ყურადღებას? ეს ჩვენთვის გადალახული რენკინგია უკვე იმდენად მაგრები ვარ? წლების განმავლობაში, ან მას შემდეგ რაც დაიწყო doing business-ის პირველი კვლევა გამოქვეყნდა 2003 წელს, ან 2002 წელს გაიშვა ამ ანგარიშის კეთება. საქართველოს მუდმივად ინარჩუნებს ტოპ რეფორმატორის სტატუსს, მაგალითად შარშანდელი ანგარიში რომ ნახოთ, იქაც არის აღნიშნული, რომ საქართველოს საერთო ჯამში 57 რეფორმით არის ტოპ რეფორმატორი ქვეყანა და ამის შედეგად მოხდა დაწინაურება და წლებია ტოპ 10-ში არის საქართველოს. თუმცა ეხლა წელს თვითონ ეს ბიზნესის კეთების რეიტინგი გამოყოფს ასევე რუანდას საქართველოსთან ერთად. ანუ რუანდა მოხსენებულია როგორც ტოპ რეფორმატორი, ანუ რეფორმების რაოდენობით გაუსწრო უკვე საქართველოს. შესაძლებელია. ცალსახად ვიცი. რუანდას მთავრობაში ძალიან ბევრი საქართველოსთან წასული იყო ექსპერტად დაქირავებული და ანუ რუანდა და საქართველოს? რუანდა და საქართველოს. სამეზობლოდან? სამეზობლოდან, ანუ წელს ყველაზე მეტი რეფორმები, ვინც განახორციელა მოხსენიებულია აზერბაიჯანი და თურქეთი. მიუხედავად იმისა, რომ ხა ამ ორი ქვეყანა შემცირებული აქვს აი თქვენი ინფორმაციით ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი. ჩვენ არა EBRD.
ხომ არის საქართველოსაც ფაქტია რომ რეფორმები მხოლოდ რეფორმები და doing business-ის რეიტინგში მდგომარეობა არ განსაზღვრავს ეკონომიკური ზრდის კონკრეტულ მაჩვენებელს. მაგრამ რა თქმა უნდა ესეც მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, ეს ზომავს ზოგადად ბიზნესის რეგულაციებს და აფასებს წვრილი და საშუალო კომპანიისთვის რამდენად მარტივია ბიზნესის დაწყება. ანუ ეს ცალსახად კარგი მნიშვნელოვანი რეიტინგია და ჩვენთვის ძალიან კარგი რეიტინგია და აქ გამოვყოფთ ახლა საქართველოს რა კატეგორიებში მოიპოვა დაწინაურება და რის გამო გადავიდა მე-9-დან მე-6 ადგილზე 2019 წელს. ეს არის 3 კატეგორია. პირველი არის ბიზნესის დაწყება და ზოგადად ეს ანგარიში ამბობს, რომ ეს ბიზნესის დაწყების რეფორმა არის ვისაც ზომავენ ამ ქვეყნებში ყველაზე პოპულარული და საშუალოდ ანუ მსოფლიოში 20 დღე ჭირდება ბიზნესის დარეგისტრირებას, მაშინ როდესაც 2006 წელს ეს იყო დაახლოებით საშუალოდ 47 დღე, ანუ ყველაზე პოპულარული სახეობა და ეს ანგარიში აღნიშნავს კიდევაც, რომ 2019 წლის შეფასებით საქართველოს ყველაზე მეტად ამ კატეგორიაში დაუახლოვდა მსოფლიოში საუკეთესო მაჩვენებელს. რა გააკეთა საქართველოს ამ შემთხვევაში ეს არის, რომ კომპანიის რეგისტრაციის პროცესში კომპანიას შეუძლია ასევე ნებაყოფლობით დარეგისტრირდეს DRG-ს გადამხდომად, მაშინ როდესაც ამისთვის დამატებით ჭირდებოდა შემოსავლების სამსახურში მისვლა. მეორე რეფორმა, რაც განხორციელდა ყველასთვის კარგად ცნობილი ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი, საქართველოს ანუ განმაწილებული მოგება გათავისუფლდა მოგების გადასახადი და მესამე რაც არის აღნიშნული ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების აღსრულება, აქ არის ის, რომ საქართველოს დანერგა ანუ საქმეებზე მოსამართლეთა შერჩევითი შემთხვევითი შერჩევის და ავტომატური საქმის ავტომატური დაწყების რეჟიმი და ამ სამი მიმართულებით გვაქვს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება. ანუ კიდევ რა ინფორმაციაც რამეად ასახავს ზოგადად აი doing business-ი თლიან სურათს. ამას იქიდან გამომდინარე, მაგალითად აი ამ 2019 წლის კვლევასაც თუ გადავავლებ თავს, ბევრი კრიტიკოსი გამოუჩნდა იმ მხრივ, რომ ესტონური მოდელი არის მაგალითად შეტანილი ანგარიში და იგივე ესტონური მოდელით გამოწვეული აქციზის და ან გასაგები ანგარიშის სპეციფიკიდან გამომდინარე, როგორც ვთქვი, ვერ მოხდა ანგარიში და ამის გათვალისწინებული არ იქნა. ანუ რამდენად შეგვიძლია doing business-ით თლიანად ეკონომიკაზე დავინახოთ, ანუ სრული სურათი გავშალოთ, ასე ვთქვათ, doing business-ის როგორც აღნიშნე, ეს არ არის საკმარისი მაჩვენებელია, მაგრამ არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და ახლა თქვენ რო გახსნათ 2019 წლის ანგარიში ერთ-ერთი ქართული კომპანია ღვინის მწარმოებელია მოყვანილი და თვითონ საუბრობს თუ როგორ მარტივად გახსნა კომპანია, დაიწყო წარმოება და მიიღო მოგება. ამ შემთხვევაში კომპანიისთვის ანუ მოგების გადასახადი უფრო მნიშვნელოვანია, თუმცა არ დაგვაწყდეს იქვე doing business-ი რო გადავშალოთ და წავიკითხოთ, მოგების გადასახადთან ერთად აღნიშნულია, რომ DRG-ს ნაწილში გართულებულია გადასახადის გადახდა, რადგანაც კომპანიებს დაეკისრათ ავანსების გადახდა. ანუ ეს მაინც კომპლექსურად უყურებს, არა მარტო მოგების გადასახადისგან გათავისუფლებას, არამედ იქვეა ისიც არის აღნიშნული, რა დაბრკოლება შეექმნათ კომპანიებს, მაგრამ ჯამურ სურათში რო შევხედოთ, მაინც დადებითად არის შეფასებული ეს კომპონენტი. ოკეი, კიდე რა ამბები გვაქვს თქვენ ანალიტიკაში მიმდინარეში ეკონომიკურის და ალბათ, ხო? ეკონომიკურის და სექტემბერში მას შემდეგ რაც ივლის-აგვისტოში ჰქონდა მნიშვნელოვანი შენელება ეკონომიკურის დის და საშუალოდ 3% იყო ზრდა, სექტემბერში გვაქვს 5.6%-იანი ზრდა, ანუ ესე იგი რომ შევხედოთ წლის განმავლობაში, ანუ წლის პირველ ნახევარში ივლისამდე სტაბილურად ჰქონდა მაღალი ეკონომიკურის და 5%-თან ახლოს და ეხლა როგორც ხედავთ არის მერყეობა ეკონომიკურ ზრდაში. ახლა სექტემბრის მაჩვენებელს რო შევხედოთ, რაც არის წინასწარი მაჩვენებელი, რაც არის ანუ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ორი უმსხვილესი დარგი, რომელსაც ამ მთელი ეკონომიკის მესამედი უკავია, ეს არის მრეწველობა და ვაჭრობა, ორივე მოხსენიებულია როგორც მზარდ დარგებად. და შემდეგი დარგები, რაც არის გამოყოფილი, ეს არის ოპერაციები უძრავი ქონებით, სასტუმროები და რესტორნები და ტრანსპორტი. აქაც ახლა რომ ავხსნათ რა ხდება, რა თქმა უნდა, ეს ტურისტული ნაკადები, რაც გვაქვს დადებითად მოქმედებს სასტუმროებზე და რესტორნებზე და ტრანსპორტის სექტორი
სექტორის გააქტიურებაც ძირითადად ან ვაჭრობის გააქტიურებას უკავშირდება. ანუ საშუალოდ რო შევხედოთ 9 თვეში გვაქვს ჩვენად 9%-იანი რეალური ზრდა და როგორც წინა გადაცემაში აღნიშნეთ, ჩვენ უკვე დავაკორექტირეთ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი და წელს ველოდებით 5%-იან ზრდას, რაც ახლა 9 თვის მონაცემებთან ახლოს არის. და კიდე რაც არის მნიშვნელოვანი, არის ოქტომბრის ინფლაცია, ან მოსალოდნელზე დაბალი იყო ოქტომბრის ინფლაცია, მიუხედავად იმისა, რომ მოლოდინი იყო, რომ ლარის გაუფასურება აისახებოდა ფასებზე, ანუ ოქტომბერში დაფიქსირდა 2.3% ინფლაცია და რო შევხედოთ თვითონ კატეგორიებს, რისი ფასები იზრდებოდა, დაახლოებით 6%-ის ფარგლებში არის ფასების და 3 კატეგორიაზე, რომელიც ინფლაციის ზრდის მიმართულებით მოქმედებდა. ეს არის ტრანსპორტი, ეს არის ჯანდაცვა და ეს არის თამბაქო და ალკოჰოლური სასმელები და შემცირდა ფასები 7%-ით ფეხსაცმლის კატეგორიაში. ეხლა აი ძირითადად რომ ავხსნათ რამ განაპირობა მოსალოდნელზე დაბალი ინფლაცია, ერთ-ერთი მთავარი რაც არის, ეს არის უნდა შევხედოთ სურსათის ფასების ზრდა, ანუ 0%-იანი ზრდა იყო წლიურ ჭრილში, ანუ ამას აქვს ყველაზე დიდი გავლენა და ამ კატეგორიაში, ანუ რო შევხედოთ საშუალო ცხადში დაახლოებით 2.4%-იანი ზრდა არის სურსათის კატეგორიაში და ამანი მოქმედა ძირითადად იმ კუთხით, რომ არ არის გაზრდილი ინფლაცია და მსოფლიო ფასებსაც რო გადავხედოთ და ფაოს ინდექსი რო ვნახოთ, ოქტომბერში წლიურად მსოფლიო სურსათის ფასების ინდექსი შემცირებულია დაახლოებით 7.3%-ით და ახსნილია, თქვათ, ფასების კლება ფიქსირდება შაქარზე და გაზრდილია ხორცის ზრდის და ფასები შემცირებულია ხორცის და ზრდის პროდუქტების კატეგორიებზე. ანუ ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ სოფლიოს ფასების დინამიკა როგორც სურსათში, ისე ნავთობში, ანუ მთლიანად გადმოეცემა საქართველოს და ეს ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ინფლაციის მაჩვენებელი ასახავს ამ სიტუაციას. დღეს ასევე ველით ინფორმაციას ტურიზმთან დაკავშირებით. მე მგონი დღეს უნდა გამოვქონდეს, ხო? კი, დღეს იქნება 10 თვის ანგარიში და საქმის კურსის ეთერში მე მგონი მოესწრება უკვე ამ ინფორმაციის განახლება ამ ნაწილში. სხვადასხვა გუშინ საინტერესო გზავნილი იყო გერგი ჩაგოვაძისგან ამ თემაზე, გარდა სტატისტიკური მონაცემის რაოდენობასთან დაკავშირებით, ხარჯვით ნაწილში ზრდაზე გააკეთა აქცენტი, თუმცა კონკრეტული რიცხვები არ მოგვისმინა და ნახოთ ეს განსაკუთრებული მონაცემები რა მიმართულებით იქნება. აი, დავუდგებით და მე უკვე ევასთან ერთად შემდგომ ეთერებში გავშვით. მადლობა. მადლობა ევა ბოჭორიშვილს, გალდენ დაგარდის კვლევების დეპარტამენტის უფროს მობრძანებისთვის. ეხლა კიდევ ერთი თემა, შესავალს ანა გააკეთებს, თუმცა მე ალბათ გადავინაწილებთ მეც, ზაზას და რაც თავარია ჩაგვერთვება სულ რამდენიმე წამში ანუკა ჯოხაძე. ანუკა ჯოხაძესთან ერთად ველოდებით გოგა მელიქიძის ჩართვასაც და ანუკას თემასაც მარტივად მიხვდებით. ოქტომბერში ზოგიერთი მილიარდელისათვის ძალიან მძიმე თვე დადგა ბლუმბერგის მონაცემებით. IT კომპანიების დაფუძნებლებმა გასულ თვეში 61 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგეს. ნასდაკის ინდექსი კი 9.2%-ით შემცირდა, რაც ეკონომიკური კრიზისების შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის შემცირების წილში, რა თქმა უნდა. დღეს ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება იმ მილიარდერებზე, რომელთა ქონებაც ყველაზე მეტად სწორედ ოქტომბერში დაპატარავდა. ანუკა დილამშვიდობისა, ანა გიორგი. Netflix-ის დამფუძნებელი რიდ ჰასტინგსი მილიარდთაგან ერთ-ერთია, რომლის ქონებაც ოქტომბერში ყველაზე მეტად შემცირდა. ბლუმბერგის მონაცემებით ოქტომბრის ბოლოს მის ანგარიშზე 3.9 მილიარდი ამერიკული დოლარი ირიცხებოდა, რაც სექტემბრის მაჩვენებელთან შედარებით 19%-ით ნაკლებია. რიდ ჰასტინგსმა Netflix-ი ბიზნეს პარტნიორ მარკ რენგოლფთან ერთად 1997 წელს დააარსა. კომპანიის ხელმომწერი მსოფლიოში 50 მილიონი აბონენტია, რომელთაც შეუზღუდავი წტომა აქვს Netflix-ის კონტენტზე. Netflix-ის დამფუძნებელს ჩინური საძიებო სისტემის ბაიდუს დამფუძნებელი რობინ ლი მოსდევს, რომლის ქონებაც ოქტომბრის ბოლოს 13.6 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე შემცირდა. თუმცა ეს მაჩვენებელი სექტემბერთან შედარებით 16%-ით ნაკლებია. კომპანია რობინ ლიმ მეგობართან ერთად 2000 წელს დააარსა, სტარტაპ კაპიტალი მოცულობით 1.2 მილიონი ამერიკული დოლარი კი ამერიკული ვენჩურული კომპანიებისგან მოიზიდა. შემცირდა ასევე Apple-ის დამფუძნებლის სტივ ჯობსის მეუღლის ქონებაც. ლორენ პაუელი ბლუმბერგის მილიარდერთა რეიტინგში 25 ადგილზეა. ანუკა, როგორც ჩვენთვის არის ასევე ცნობილი, ჯობსის გარდაცვალების შემდეგ პაუელმა მისგან Apple-ის აქციებთან ერთად მიიღო Walt Disney-ის აქციებიც, რამაც ის ავტომატურად მილიარდერთა სიაში მოახვედრა. რამდენად არის მისი ქონება ამჯერად შემცირებული?
ანა მძიმე თვე იყო ნამდვილად სტივ ჯობსის მეუღლისთვისაც, მისი ქონება ოქტომბრის მონაცემებით სექტემბერთან შედარებით 3%-ით შეცვლა და 21 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. საერთო რეიტინგში მე-6 ადგილზეა Tencent Holdings-ის დამფუძნებელი პონიმა, რომელიც ლორენ პაუელს ბლუმბერგის მილიარდერთა რეიტინგში ერთი პოზიციით ჩამორჩება. მისი ქონება 17%-ით შემცირდა და ამ ეტაპზე 28 მილიარდი ამერიკული დოლარია. ხუთეულს ალიბაბას დამფუძნებელი ჯეკ მახსნის, რომლის ანგარიშზეც ოქტომბრის ბოლოს 27 მილიარდი ამერიკული დოლარი ირიცხებოდა. ჯეკმას ქონება სექტემბრის თვესთან შედარებით 8%-ით შემცირდა. მეოთხე და მესამე ადგილებს კი Google-ის დამფუძნებლები ლარი პეიჯი და სერგეი ბრინი ინაწილებენ. სერგეი ბრინი, რომელიც ამავე დროს Google-ის შვილობილი კომპანიის ალფაბეტის დამფუძნებელიცაა, ბლუმბერგის მილიარდერთა რეიტინგში მე-10 ადგილს იკავებს. მისი ქონება კი 52 მილიარდი ამერიკული დოლარია, რაც სექტემბერთან შედარებით 9%-ით ნაკლებია. სერგეი ბრინს ბლუმბერგის რეიტინგში ორი პოზიციით ლარი პეიჯი უსწრებს, თუმცა არც მისთვის ყოფილა ოქტომბერი მომგებიანი თვე. ლარი პეიჯის ანგარიშზე თანხები 58 მილიარდიდან 53 მილიარდამდე შემცირდა. ანუ თუ სწორად მახსოვს, გამონაკლის Facebook-ის დამფუძნებელი ცუკერბერგი და არც ამაზონის ჯეფ ბეზოსის ქონება ყოფილა, ისინიც მოყვნენ ასე ვთქვათ ამ ნეგატიურ მარაგაში. დიახ, გიორგი, სწორად გახსოვს, ამ ორი გიგანტი კომპანიის დამფუძნებლებმაც დაკარგეს გარკვეული თანხები. მარკ ცუკერბერგის შემთხვევაში დანაკარგი დაახლოებით 5 მილიარდი ამერიკული დოლარი იყო, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანის ჯეფ ბეზოსის ქონება ერთ თვეში 33 მილიარდი ამერიკული დოლარით 122 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე შემცირდა. ბეზოსი ამაზონის აქციების 16%-ს ფლობს და ვარნის ძირითადი მიზეზი სწორედ მისი საბაზრო კაპიტალიზაციის შემცირება იყო. ბეზოსის ქონების შემცირებაზე Forbes-იც წერდა, ამერიკული გამოცემის თქმით არსებული კლება მესამე კვარტლის პროგნოზის ბრალია, რომლის მიხედვითაც ამაზონის შემოსავალი წლიურად 10-დან 20%-მდე უნდა გაზრდილიყო. არა და ინვესტორები 20 და მეტ პროცენტიან მატებას ვარაუდობდნენ. მიუხედავად ყველაფრისა, ამაზონის დამფუძნებელი ჯეფ ბეზოსი პლანეტის უმდიდრეს ადამიანად მაინც რჩება. ეს ოქტომბრისთვის გავლენებია, დღეს უკვე ნოემბერია. მადლობა ანუკა ჯოხაძეს და ვინასვლებთ გოგა მელიქიძეზე. მასზე უკეთ არავინ და ვერავინ გვამოგზაურებს მსოფლიოს გარშემო და გაგვაცნობს ძირითადად ბირჟების, სხვადასხვა ინდექსების სიახლეებს, ტრენდებს. გალტენ დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება გალტის სათავო ოფისიდან. დიახ, გოგა მელიქიძე არის ჩვენთან ერთად. თან ეს ყველაფერი იმის გათვალისწინებით, რომ მიმდინარე კვირაში საკმაოდ დრამატულად 7%-იანი კლება განიცადა ნავთობის ფასმა. მცირედით გაიაფებულია ოქროს ფასი, მაგრამ ეს საერთო გავლენას ნამდვილად ვერ ახდენს განსაკუთრებით ნავთობის ფასზე წრიულ ჭრილში. მე რასაც ვუყურებ, საკმაოდ საინტერესო მიმოხილვა გვექნება. გოგა, წარმატებულ ეთერს გისურვებ და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა, გიორგი, მოგესალმები ტელემაყურებელს. თქვენს კარგად მიმოიხილეთ განვითარებული მომენტების საფონდო ინდექსების მიმართულებით ოდნავ დეტალებს დავამატებდი. ოქტომბრის თვე საკმაოდ ცუდი იყო გლობალური საფონდო ბაზრებისთვის და სტატისტიკასო გადავხედოთ 2016 წლის იანვრის შემდეგ ესეთი ცუდი და ესეთი ვარდნა გლობალურ საფონდო ბაზრებზე არ მქონია მთელი ამ წლების მანძილზე. ოქტომბრის თვის მანძილზე გლობალურმა საინვესტიციო ფინანსურმა ბაზრებმა საკმაოდ მნიშვნელოვანი ღირებულება დაკარგეს. იმდენად რომ თითქმის შეიძლება ითქვას ყველა საფონდო ბაზარი უარყოფით ზრდაში გადავიდა წლის თვალსაზრისით, ძირითადი საფონდო ინდექსები NASDAQ-ის გარდა შეიძლება ითქვას. გასული კვირა იყო გარკვეული შემოტრიალება, საფონდო ბაზრები, ანუ ამერიკას შევხედოთ, რომელიც ყველაზე მთავარი რაც ატარებს თელ მსოფლიოს საფონდო ბაზრებს, შეიძლება ითქვას S&P 500, Dow Jones-ი, NASDAQ-ი სამივე მსხვილეს და პატარა, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ამერიკულ საფონდო ინდექსებში ცდა დავინახეთ. კვირის შიგნით გასული კვირის მანძილზე 2.5%-ით გაიზარდა ძირითადად შეიძლება ითქვას ეს მსხვილი ინდექსები და მიუხედავად იმისა, რომ ოქტომბრის მანძილზე ამერიკული საფონდო ინდექსები უარყოფით ზრდაში იყვნენ გადასულები წლის თვალსაზრისით, გასული კვირის ესე ვთქვათ ამ ზრდის პერფორმანსმა მათი დინამიკა დადებით ზრდაში გადაიყვანა 2.5%. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის საფონდო ინდექსები წლის თვალსაზრისით ისევ დადებით ზრდას გვაჩვენებენ. NASDAQ-ი ყველაზე კარგად არის გაზრდილი, სადაც 8%-ამდეა გაზრდილი წლის ჭრილში თუ შევხედავთ, გასულ კვირასაც NASDAQ-მა სადღაც 2.5-იანი 3%-იანი ზრდა განიცადა. თავარი არის ვისაუბროთ რამ განაპირობა ოქტომბრის თვეში ესეთი ვარდნა და მე ვისაუბროთ იმაზე გასულ კვირას რამ განაპირობა ესეთი ეს ვთქვათ უკან მოტრიალება საფონდო ინდექსების კონკრეტული მიზეზის თქმა რთულია. უბრალოდ შევხედოთ ზოგადად რა გარემოებები გვაქვს მოცემული მსოფლიოში აი ეკონომიკურ თვალსაზრისით და საფონდო ინდექსებზე. ჩვენ ვიცით რომ რეალურად მიმდინარე პერიოდი ბოლო 9 წელი შეიძლება ითქვას ამ მსოფლიოში არის ყველაზე გრძელი ესე ვთქვათ აღმავალი
აღმავალი ბაზარი, რასაც bull markets ეძახიან აქტივების მმართველები და ეკონომისტები. ხო, ამავდროულად ამას ემატება ეს საპროცენტო განაკვეთების და რაც ზოგადად ფონს ქმნის ის, რომ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთები დააწვება საფონდო ინდექსებს და ამას ასევე ემატება ეს სავაჭრო ტარიფები და სავაჭრო ომი, რაც მსოფლიო ეკონომიკის დებსაც ასევე აწვება. ოქტომბრის თვეში ბევრი იყო საუბარი მასეთ, რომ ამერიკა გაუზდიდა ჩინეთს მთელ ეს იმპორტის კატეგორიებზე, სრულ იმპორტის კატეგორიებზე სავაჭრო ტარიფებს, ახლა ჩვენ ვიცით, სადღაც 250 მილიარდზე აქვს უკვე გაზრდილი და ეს არის ნახევარი იმისა, რაც ისი იმპორტიც ხდება ჩინური იმპორტი ამერიკაში. საუბარი იყო, რომ ეს გახდებოდა შეივსებოდა მთლიანად, ამან გამოიწვიეს ვთქვათ უარყოფითი და ნეგატიური სენტიმენტები ბაზარზე და დაწოლა გააჩინა უფრო გაყიდვების მხრივ. ასევე ამერიკის ეკონომიკაში უმუშევრობა კიდევ უფრო მეტად შემცირებულია, რაც კარგია ერთის მხრივ, მეორეს მხრივ აჩენს ესე ვთქვათ ინფლაციურ ფონს, რომ ეს მოხმარებას გაძის, საბოლოო ჯამში ფასები გაიზრდება და ეს უფრო მეტად სწრაფად გაძლის საპროცენტო განაკვეთებს. ასევე იქ ამაზონმა და გარკვეულმა კომპანიებმა და იქ მათ შორის Apple-მას ცოტა ფინანსური შედეგები ისეთი ვერ გამოაქვეყნეს, ან კიდე გარკვეული ესე ვთქვათ რიპორტინგის მიმართულებით გარკვეული მაჩვენებლების შეცვალეს, ამას გაყიდვები გამოიწვია. ერთ სიტყვით კონკრეტული მიზეზის გამოყოფა რთულია. ფაქტია, რომ სოფლიო გარკვეული გამოწვევების წინაშე დგას, ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი აღმავალი ბაზარი, შეუქცევადი ისტორიის მანძილზე ესეთი შეუქცევად ზარდი ბაზარი ბოლო წლების მანძილზე ისტორიას არ ახსოვს. ამავდროულად არის საპროცენტო განაკვეთების დის ალბათობა, ამავდროულად არის ესე ვთქვათ სოფლიოს ეკონომიკის დაზე დაწოლა ამ სავაჭრო ტარიფებიდან გამომდინარე და შესაბამისად საფონდო ბაზრები, გლობალური საფონდო ბაზრები ძალიან სენსიტიურები არიან სხვადასხვა გადაწყვეტილებებთან მიმართებაში. გასულ კვირას ტრამპმა ტვიტერზე დაწერა, რომ იგი ესაუბრა ჩინეთის პრეზიდენტს და საუბარი იყო ხანგრძლივი და საკმაოდ კარგად ჩაიარა. ამ ყველაფერმა დადებითი ესე ვთქვათ ბიძგიმისა საფონდო ბაზრებს. ამავდროულად კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამერიკაში უმუშევრობა საკმაოდ კარგად შემცირდა და ეს ერთის მხრივ კი გრძელვადიან პერსპექტივაში გარკვეულ საფრთხეს აჩენს ინფლაციური ფონისება, მეორე მხრივ მოკლევადიან პერსპექტივაში საკმაოდ კარგი პერფორმანსი დაიჭირა საფონდო ბაზრებმა. ამავდროულად ესეთი სტატისტიკური ორგანიზაცია FactSet-ი ამერიკაში, რომელიც აქვეყნებს სხვადასხვა ფინანსური მომგებიანობის ამერიკული კომპანიების და ამ ორგანიზაციამ გამოაქვეყნა, რომ მესამე კვარტალის ფინანსური მომგებიანობა ამერიკის კომპანიების არის დაახლოებით 25%, ან ის დააქვს წლიდან წლამდე, რაც საკმაოდ კარგია. ეს ციფრი ის არის, რასაც ამერიკაში მოელოდებოდნენ, ანუ აქ შემცირება არ არის და აი ამ სხვადასხვა ფაქტორებმა ესე ვთქვათ უფრო დადებითი ტენდენცია გააჩინა ამერიკულ საფონდო ბაზრებზე. ძირითადი განპირობებელი ალბათ უფრო არის ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლოდინი, რომ ამერიკა და ჩინეთი სავაჭრო ტარიფების მიმართულებით დაალაგდებიან და ესე ვთქვათ არ გახდება ეს თავარი გამოწვევა მიმდინარე წლის და მომავალი წლის ეკონომიკური დებისთვის. ნახოთებულ განვითარება მოვლენები შენ სწორად აღნიშნე, ნავთობის ფასი გასული კვირის მანძილზე მნიშვნელოვნად დავარდა, თუმცა წლის თვალსაზრისით 4%-იანს და ისევ ინარჩუნებს. თუ ანუ გასულ კვირას უარ დავარდნილი იყო, სადღაც 16-18%-იანის დაქონა ნავთობს და თუ შევხედოთ სოფლიო საინვესტიციო აქტივებს, ყველაზე კარგს დასაჩვენებდა. გასული კვირის ვარდნამ ეს სადღაც 6-7%-ამდე შეამცირა წლის პერფორმანსი ნავთობის. ოქროს ფასი ოდნავ შემცირდა 0.05%-ით თითქმის უმნიშვნელოდ და იმიტომ დავინახეთ შემცირება, რამე თუ S&P 500-ის დადავინახეთ გასული კვირის მანძილზე და ჩვენ ვიცით, რომ ოქრო და S&P 500 ერთმანეთის მიმართ საპირისპიროდ ვითარდება მათი ფასის დინამიკა. რაც შეეხება ევროზონაში დავინახეთ ინდექსების და როგორც კი ამერიკაში ხედავთ ხოლმე საფონდო ინდექსების ძირითად საფონდო ინდექსების ზრდასთან ვარდნას, თითქმის იგივე პერფორმანსი გადაედება ხოლმე ევროპას. სტოქს 600, რომელიც უმსხვილესი ევროპული ინდექსია 3.6% გაიზარდა გასული კვირის მანძილზე. კვირის ჭრილში ესეთი მაღალის და საკმაოდ აღსანიშნავია, ასევე გაიზარდა DAX 30 დაახლოებით 2.5%-ით, CAC 40 დაახლოებით 2.4-2.5%-ით. კვირის მანძილზე ყველა ევროპული ინდექსები გაიზარდნენ, მათ შორის FTSE 250, FTSE 100, ანუ ბრიტანული ინდექსები, მაგრამ აღსანიშნავია მათი წლის პერფორმანსი მიმდინარე წლის მანძილზე. ძირითადი ევროპული ინდექსები, თუ არა ყველაზე ევროპული ინდექსი, მსხვილები ერთმნიშვნელოვნად არიან უარყოფით ზრდაში, მაგალითად DAX 30 10%-ამდეა, გერმანული ინდექსი დავარდნილი, CAC 40 3.4%-ამდე, 5-6%-ამდეა შემცირებული STOXX 600, ანუ ამერიკისგან განსხვავებით ევროპული საფონდო ინდექსები წლის ჭრილში თუ შევხედავთ მათ პერფორმანსს უარყოფით ზრდას აჩვენებენ. რაც შეეხება ევროპაში განვითარებულ მოვლენებს, ანუ ბრიტანეთში ბრეგზიტი მიმდინარეობს და არის ორი მოლოდინი, ბუნებრივია, ანუ ბრეგზიტი ან მორჩება შეთანხმებით, ან მოხდება შეთანხმების გარეშე. შეთანხმებაში იგულისხმება რამდენად ტერეზა მეი მოახერხებს და ევროკავშირის მოელაპარაკება
სავაჭრო ხელშეკრულებებზე. თუ შეთანხმების გარეშე სავაჭრო ხელშეკრულებები, ესე ვთქვათ, ბრიტანეთი ვერ დაალაგდება ევროკავშირთან, ბუნებრივია ბრეგზიტის პროცესი საკმაოდ ბუნდოვანი იქნება და ბრიტანეთის ეკონომიკას ეს მნიშვნელოვნად დააწვება. მაგრამ მოლოდინი არის მასეთ, რომ ბრიტანეთი და ევროკავშირი სავაჭრო ხელშეკრულებების მიმართულებით დადებითად და ოპტიმალურად ჩამოყალიბდებიან და შესაბამისად ბრეგზიტის პროცესი იქნება თანმიმდევრული და ამ მოლოდინმა სწორედაც გასული კვირის მანძილზე ფუნტი გაამყარა დოლართან მიმართებაში. ამავდროულად გასულ კვირას იყო მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა ბრიტანეთის და ასე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელი დარჩა, თუმცა არის მასზე საკმაოდ კაფეო მინიშნება ბრიტანეთის ინგლისის ცენტრალური ბანკისგან თუ ბრეგზიტი ვერ წავიდა ისე როგორც მას ელოდებიან, აუცილებლად მოხდება საპროცენტო განაკვეთის გადახედვა. რაც შეეხება სხვა ევროზონაში განვითარებულ მოვლენებს, ევროზონის ეკონომიკური მაჩვენებლის დაგამოვიდა მესამე კვარტლის და ბოლო 5 წლის მანძილზე ესეთი სუსტი ეკონომიკური და ევროზონაში არ ყოფილა 0.6% იყო მესამე კვარტლის ეკონომიკური და როცა მეორე კვარტლის 1.8% იყო. ეს შემცირება ამას სხვადასხვა ახსნა, ერთ-ერთი მთავარი ესე ვთქვათ მიზეზი, ამის განპირობებელი მიზეზი არის იტალიაში განვითარებული მოვლენები. ჩვენ ვიცით, რომ იტალიაში გარკვეული ესე ვთქვათ ეკონომიკური რესეციაა. იტალია საკმაოდ ნომინალურად მესამე ყველაზე მსხვილი ეკონომიკაა ევროზონაში. იმ დროს, როდესაც მასში საკმაოდ ჭარბად არის ვალი, ამავდროულად იტალიის ეკონომიკას დაგეგმილი აქვს ესე ვთქვათ დეფიციტური ბიუჯეტი, ეს კიდე ესე ვთქვათ ამყარებს იმის მოლოდინს, რომ შეიძლება იტალიამ კიდევ უფრო მეტი ვალი აიღოს ან საშინაო ან საგარეო. ერთი სიტყვით იტალიაში გარკვეული პრობლემები არის, რაც ევროზონის განვითარებას, ევროზონის ეკონომიკებს მნიშვნელოვნად აწვება და შეიძლება ითქვას, ეს იყო ერთ-ერთი განპირობებელი მიზეზი, რომ 0.6%-ის დააჩვენა ევროზონამ მესამე კვარტლის მანძილზე. რო გადავიდე აზიაშიც იაპონიაში კვირის მანძილზე საფონდო ინდექსი ნიკეი 225 მნიშვნელოვნად გაიზარდა 5%-მდე გაიზარდა, ისეთი ცხვირი ინდექსი როგორც ნიკეი 225-ია. თუმცა წლის ჭრილში ნიკეი 225-იც უარყოფით დასაჩვენებს, ანუ წლის დასაწყისში ინვესტორები, ვინც შევიდნენ იაპონურ ინდექსებში ან და ევროპულ ინდექსებში, მათ წლის მანძილზე ეს ვთქვათ უარყოფითიც დაექნებოდათ. დაახლოებით 3%-ით არის 3.5%-ით წლის მანძილზე შემცირებული ნიკეი 225, იენა და დოლარიც 112-ის ფარგლებში ივაჭრება, თითქმის იგივე ნიშნულზე როგორც წლის დასაწყისში ივაჭრებოდა. იაპონიაში მნიშვნელოვანი არის ის, რომ 30-31 ოქტომბერს იყო მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა და იაპონიამ რაც რაღაც დონეზე მოსავალნელიც იყო, არ შეცვალა, არ გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა და ჩვენ ვიცით, რომ იაპონიაში გვაქვს ყველაზე შერბირებული მონეტარული პოლიტიკა თუ განვითარებულ ეკონომიკებს გადავხედავთ, რაც ნიშნავს იმას, რომ მოკლევადიანი საპროცენტო განაკვეთი არის -0.1% და 10 წლიანის საპროცენტო განაკვეთი არის დაახლოებით 0.0%. ეს ერთის ხრივ იაპონია იძახს, რომ იაპონიის ცენტრალური ბანკი რომ მათ არ აქვთ ინფლაცია ქვეყანაში 2%-ზე დაბალია და შესაბამისად ისინი არ აპირებენ რომ გაზრდონ საპროცენტო განაკვეთი, თუმცა მეორე ხრივ იაპონური ბანკები საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს განიცდიან და არ არის გამორიცხული მიუხედავად ინფლაციის დაბალი მაჩვენებლისა, რომ იაპონიაში მაინც გაზრდონ საპროცენტო განაკვეთი. უცბად ვიტყვი 1-2 სიტყვით ჩინეთთან დაკავშირებით. ჩინეთთან როგორც დასაწყისში ვაღნიშნე, ჩინეთსა და ამერიკას შორის შეიძლება გარკვეული შეთანხმება მოხდეს და არ დაიძაბოს სავაჭრო რეჟიმები, როგორც ეს აქამდე მოსავალნელი იყო, რამაც განაპირობა ოქტომბრის მნიშვნელოვანი ვარდნა და დიდი ოცეული შეხვედრა, რომელიც 26 ნოემბერს არის ჩანიშნული, შეიძლება როგორც მოსავალნელი, როგორც ტრამპმა განუცხადა ბლუმბერგს და CNBC-ს, შეიძლება ეს ვთქვათ დაიწყოს ბევრად დადებითი მოლაპარაკებები და ოპტიმისტური მოლაპარაკებები, რასაც ეკონომისტები საკმაოდ ოპტიმისტურად უყურებენ. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკების ინდექსი გაიზარდა დაახლოებით 4%, თუმცა წლის თვალსაზრისით 13% არის შემცირებული, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ სოფლის საფონდო ინდექსები ამერიკის გარდა უარყოფით ძდებს აჩვენებენ წლის თვალსაზრისით. გოგას მადლობა, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენ დაგარდის. გოგა მელიქიძე გვერდებოდა, მადლობა მას, ძალიან საინტერესო ანალიტიკას მის მიერ მომზადებულ სულ რამდენიმე წუთში BMG-ს ვებგვერდზე იხილავთ. ეხლა რეკლამის დრო არის, რო შევისვენოთ და დავაპირო შეივსოს თავისი ფინანსური ხორჯინიც. ამასობაში სულ მალე ჩვენი შემდეგი თემით და სტუმრით დაგიბრუნდებით.
მომავლის პროფესიებზე მომზადებულ მასალებს თუ ჩავხედავთ, რომელთან დაკავშირებითაც საერთაშორისო ბიზნეს გამოცემებიც აქტიურად წერენ და საგანგებოდ შერჩეული მეცნიერთა ჯგუფებიც აქტიურად მუშაობენ, ყველგან იმპოვით პუნქტს, რომელშიც აღნიშნულია, რომ IT სფერო მომავლის პროფესიებს შორის ერთ-ერთი მთავარია. მისი განსაზღვრება უკვე არსებულ რეალობაში ძალიან პრაქტიკული და მრავალფეროვანია. მას პროგრამისტები, ვებ დიზაინერები, თანამედროვე მიმართულების SEO ოპტიმიზატორები და მობილური აპარატებისათვის განკუთვნილი თამაშების და გასართობის ტიპის ვიზუალური პროგრამების შემქმნელები და ასე შემდეგ ბევრი მიმართულებით იყენებენ. მოკლედ იმის თქმა, რომ თუნდაც საქართველოში IT სფეროს წარმომადგენლების საჭიროება მხოლოდ მომავალში დადგება მცდარი იქნება, წლების შემდეგ მოთხოვნა ცალსახად შეიძლება, თუმცა დღესაც წარმოუდგენელია ნებისმიერი ტიპის კომპანია IT სპეციალისტის ან მეტიც ამ დარგის პროფესიონალებისგან დაკომპლექტებული კომპანიის მომსახურების გარეშე. აი ასეთი კომპანია შეიქმნა 2012 წელს, ეს არის I know, რომელიც დღეს უნდა გაგაცნოს და ჩვენთან დღეს მისი წარმომადგენელი იმყოფება. ეს არის პროგრამული უზრუნველყოფის საკონსულტაციო კომპანია I know. ირაკლი გოგოლაძეს მას პინძლობთ, ის სწორედ ამ კომპანიის დამფუძნებელი და დირექტორია. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა ჩვენთან ერთად. IT სფეროს ძალიან ბევრი მიმართულება აქვს და ძალიან ბევრს კიდევ ავალებენ სამომავლოდ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველაფერზე ტექნოლოგიებზე ვერთვებით. თქვენი კომპანიის დაფუძნების მიზანი რა იყო 2012-ში და რა მიმართულებით მუშაობთ? მოგახსენებთ, ესე იგი 2012-ში კომპანიის დაფუძნების იდეა წარმოვიდა ზუსტად იქიდან, რომ კადრების დეფიციტი ჯერ კიდევ მაშინ იგრძნობოდა ბაზარზე და დღესდღეობით კიდევ უფრო გამძაფრებული არის, რაც უფრო იზრდება მოთხოვნა, მით უფრო დიდი არის ეს კადრების დეფიციტი. აქედან გამომდინარე, ჩვენ იდეა იყო შექმნილიყო პროფესიული სერვისების გამავრცელებელი კომპანია, რომელიც ერთნაირად ხელმისაწვდომი იქნებოდა საშუალო სეგმენტის ბიზნესისთვის, რომელიც მისცემდა ისეთ ბიზნესებს საშუალებას ქონოდათ ეს პროფესიული სერვისები, რომელსაც თავისი რესურსებით არ აქვთ იმის უფუნება, რომ ეს კადრები თავის შიგნით იყოლიან. ამიტომ შევქმნით კომპანია, რომელიც დღეს აუთსორსინგით არის დაკავებული. ერთი მიმართულებაა, ეს კომპანიებს თავად ყავთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს IT სპეციალისტები და მეორე ისეთი კომპანიის არსებობა, როგორც არის I know, რომელიც ერთგვარად მომსახურებას თავაზობს მუდმივ რეჟიმში, ან შესაძლოა ერთჯერადად გარკვეული ქსელის ასაწყობა და ასე შემდეგ. რა ფორმით და რა ფორმატით შეიძლება თქვენს კომპანიასთან თანამშრომლობა და რამდენად მოსახერხებელია ჯამში IT სპეციალისტის დისტანციაზე ან აუთსორს კომპანიაზე კომპანიის დახმარებით მართვა? რა თქმა უნდა, დიდი კომპანიებისთვის კომფორტი არის თავის შიგნით ამ კადრების ყოლა, თუმცა ეს კომფორტი ისევ და ისევ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ის კომპანიები, ვისაც ამ ხარჯის გაღების საშუალება არ აქვს, მათაც უნდათ ეს კომფორტი რო ქონდეთ, სწორედ ამიტომ არის ეს სერვისები. კომფორტი უფრო აუცილებლობა მე მგონი. აუცილებლობაში გადაზრდილი კომფორტი არის, ესე რომ ვთქვათ. და ეს სწორედ ეს განაპირობებს იმ მოთხოვნას, რაც ჩვენ კომპანიაზე არის და მიწოდებას, რაც შეეხება თავარი, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, თავარი პროდუქტი ახლა რასაც მოიხმარს ბაზარი, ეს არის ის პროფესიული სერვისები, რომელსაც თვითონ ხელი არ მიუწვდება და უნდა რომ კონდეს. შესაბამისად მოთხოვნა ყოველთვის იქნება, ეს იქნება დაკომპლექტებული კადრებით, თუ ეს იქნება დაკომპლექტებული კომპანიებით, არ აქვს მნიშვნელობა. ბაზარზე არიან ფიზიკური პირები, რომელიც ამ მომსახურებას მრავალ კომპანიას უწევენ, ისევე როგორც ჩვენი კომპანია, ოღონდ ფიზიკური პირების სახით, თუმცა საშუალო სეგმენტის ბიზნესებს ურჩევნიათ საქმიანობა დაიჭერონ ამ კომპანიასთან, რომელსაც უფრო მეტი პასუხისმგებლობის, ასე ვთქვათ, გრძნობა და მეტი გარანტიები და სტაბილურობა ექნება, ვიდრე ფიზიკურ პირებს. ირაკლი, გოდიში ანა, როგორც კომპანიის დამფუძნებელმა აღნიშნეთ, რომ ბაზარზე მუდმივი მოთხოვნაა, ყველამ ვიცით, რომ მოთხოვნასთან ერთად საკმაოდ ძაფრი კონკურენციაც არის. მიუხედავად იმისა, რომ დეფიციტია, მაგრამ მაინც ბევრი კომპანია. მაგრამ არის ცალსახად კონკურენცია. მე მაინტერესებს I know-ს კონკურენტული უპირატესობა. რა გამოარჩევს მას სხვა კომპანიებისგან? ეს არის სეგმენტური დამოკიდებულება ბაზრის მონაწილეების მიმართ, თუ რა გამოგარჩევთ თქვენივე კონკურენტებისგან? იქნებიან ის ფიზიკური პირები, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, თუ სხვა კომპანიები? პირველ რიგში სერვისის სტაბილურობა.
შემდგომი უპირატესობა არის სერვისების მრავალფეროვნება. ჩვენ წლიდან წლამდე ვცდილობთ გავზარდოთ მიწოდებადი სერვისების ოდენობა და მრავალფეროვნება, რაც კომპანიებს აყენებს იმ არჩევანის წინაშე, რომ ერთის მხრივ მრავალ კომპანიას ან ფიზიკურ პირს მიმართოს თავისი სერვისების ნაკრების მისაღებად ან მიმართოს აინოოს, რომელიც ამ ნაკრებს ერთი კომპანიის ფარგლებში აწვდის. ჩვენ რაღაც ახალს ამ ეტაპზე ავქმნით, ეს არის ისეთი დარგები და ისეთი ასე ვთქვათ პროდუქტები, რომელიც სერვისების ჩამონათვალი ირაკლი არსებობს უფრო დეტალურად რომ რა თქმა უნდა, სერვისები დაწყებული არის ჩვენი სერვისები ბიზნეს პროცესის ანალიტიკიდან, პროექტების მართვა, კომპანიებისთვის სისტემების შერჩევა, შემდგომი ასე ვთქვათ დანერგვის მომსახურება ამ სისტემების და დანერგვის შემდგომ ხარდაჭერა, აუთსორსინგი უკვე მისი ადმინისტრაციული კადრების. მუდმივ სიახლეებში, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენ ვუახლებთ ჩვენს კლიენტებს ამ რას და რა არის ეს სიახლეები, რომელიც დაკავშირებულია, თქვათ, აინოოს რაღაცა უნიკალურთ მის მიერ შექმნილ სერვისთან თუ იგივე იმ ტექნოლოგიურ განვითარებასთან, რომელიც ლამის ყოველდღიური არის ჩვენს ყოფაში. ბუნებრივია ჩვენ განვითარების, ასე ვთქვათ, პულსზე ხელი ძალიან, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ რეჟიმში გვიდევს და ვცდილობთ ავყვეთ ამ განვითარებას, რა თქმა უნდა, ის მიწოდებადი სერვისები, რომელთაც ჩვენ ვამდიდრებთ ჩვენ პროდუქტს ყოველწლიურად, ეს არის ის, რასაც ბაზარი ჩვენგან ითხოვს. აქ ეკონომიკის კანონი მიწოდებისა და მოთხოვნის შესახებ ასე ვთქვათ, ძალიან მკაფიოდ მოქმედებს, რასაც ვთხოვს ბაზარი მის მიწოდებას ვცდილობთ აქტიურად. ალბათ ეს არის, ასე ვთქვათ, ძირითადი რა ფორმატით არის შესაძლებელი მუშაობა? ეს რა ვადებით შეიძლება, ან რა ხანგრძლივობით შეიძლება და ზირთად რა მიმართულებით მოგმართავენ, რისი, თქვათ, რის მიმართ არის მოთხოვნა ყველაზე ხშირად? მოგახსენებთ, ჩვენი პროდუქტის და ასე ვთქვათ, პორტფელის ძირითადი ნაწილი ეს არის პროგრამული სერვისები, თუმცა არა პროგრამირება, ანუ აქ არის ის, ასე ვთქვათ, ვიწრო სეგმენტი, როდესაც კომპანიები არჩევენ თავისთვის საღრიცხვა ან სხვა ტიპის სისტემებს და გამომდინარე იქიდან, რომ ხშირად მათ შიგნით არ არსებობს კომპეტენცია, როგორ აარჩიონ სწორად სისტემა, რომელი გამოადგება მათ ბაზარზე არსებული დეველოპერებისგან ყველაზე მეტად. აქ ჩნდება ჩვენი კომპეტენცია, ჩვენ ვსწავლობთ ბიზნეს პროცესებს, ვსვავთ ესე ვთქვათ ერთგვარ დიაგნოზს, რომელი პროგრამული პროდუქტი უფრო მიესადაგება მის მოთხოვნებს და ეს არის ძირითადი, რაზეც ჩვენ შემთხვევაში არის მოთხოვნა. რაც შეეხება სერვისების ხანგრძლივობას, გვქონია ერთჯერადი კონტრაქტები, რომელიც კი, თუმცა ეს არის უფრო პროექტული, ერთჯერადი პროექტი, თქვათ, პროცესების წიგნის დაწერა, ან დანერგვის მომსახურება, რომელიც რამოდენიმე თვე გრძელდება, თუმცა ძირითადად 90% შემთხვევაში ეს სერვისები მაინც გადაზრდილა გრძელვადიან ურთიერთობაში, იქიდან გამომდინარე, როდესაც კომპანიას ესე კარგად შეისწავლი ან კარგად დაუნერგავ მას პროდუქტს, შემდგომ უკვე კომპანია უფრო თამამად გაბარებს ყოველდღიურ მომსახურებას. შედის თუ არა მომსახურების ნაწილში სერვისის დანერგვასთან ერთად, მათ შორის იმ კადრების დატრენინგებაც ერთგვარად, როგორ მოიხმარონ ეს პროგრამები და როგორ იყვნენ IT სპეციალისტები და ზოგადად არა IT სპეციალისტების თანამშრომლობაზე ბევრი ანეკდოტი დადის. ესაც არ არის დასამალი ამბავი და რამდენად ათვისებადი არის ეს ყველაფერი? ხო, ნამდვილად ხლა ტრენინგები ნამდვილად შედის, ვერ ვიტყვი რომ ხლა ამ ტრენინგების შედეგად მათგან IT სპეციალისტები დგება, თუმცა ეს არის დენის წყაროსთან მიერთების პრობლემებიც დგება. ბევრნაირი კურიოზული სიტუაცია, რა თქმა უნდა, ჩვენს კომპანიაშიც ყოფილა, თუმცა ამას ალბათ გადაცემის შემდგომ კარგი. მაგრამ ზოგადად ეს არის ის, რომ ადამიანები უფრო ასე ვთქვათ, სლენგს გამოვიყენებ, user friendly გავხადოთ ტექნოლოგიებთან მიმართ, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული დიჯიტალიზაცია, ანუ გაელექტროება, გაციფრულება სამყაროსი ძალიან აქტიურად მიდის, ამიტომ ის ხალხი, რომელიც ამას ახალს ვერ აუხებს და ვერ იმუშავებს ამ ტექნოლოგიებთან და ტექნოლოგიების მიმართ რაც friendly არ იქნება, ისინი სამწუხაროდ ჩამორჩებიან რეალობას. რამდენი თანამშრომელი ყავთ, რამდენი IT სპეციალისტი ყავთ გუნდში, რომელიც ასე რამდენიმე მიმართულებით ახერხებს რამდენიმე კომპანიასთან თანამშრომლობას და მუშაობას?
გუნდის მხრივ საკმაოდ ესე ვთქვათ შემჭიდროებული ვართ, ან დაახლოებით 25 ადამიანამდე მუშაობს დღესდღეობით კომპანიაში. ცოტა არის, იმიტომ რომ ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი არ არის ვიყოთ პირველები მხოლოდ საქართველოში, ან ასე ვთქვათ რეგიონში, ცოტა უფრო ამბიციური მიზნები გვაწუხებს და გვაქვს სურვილი რომ ეს მიზნები განხორციელდეს, ამიტომაც აქტიურად მუშაობთ გარებაზრების მოცვაზე და კლასტერის თემასთან რამდენად კავშირში არის ირაკლი? პირდაპირ კავშირში არის, ან ჩვენ კლასტერის ახლად შექმნილი ICT კლასტერის წევრები ვართ, რომელშიც 11 ორგანიზაცია მონაწილეობს და GIZ-ის დახმარებით შეიქმნა. ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მუშაობა სტრატეგიულ თემებზე, იმისთვის რომ ზოგადად სეგმენტი განვითარდეს. მოთხოვნიდან გამომდინარე უკვე თვითონ IT კომპანიებსაც ექნება პრობლემა იგივე კადრების შოუნაზე და ასე შემდეგ და ეს არის ძირითადი პრობლემები, როგორ გავზარდოთ კადრები და შემდგომ როგორ გავიტანოთ გაყიდვები ექსპორტზე. ამ ორ ძირითად თემაზე მუშაობს კლასტერის უსწორი. ანუ იდეაში დაარგს და ინდუსტრიას, რასაც აწუხებს ყველაზე მეტად, თავმოყრილია კლასტერში მიღმა იმ სხვადასხვა ბიზნეს შესაძლებლობებისა, რასაც თქვენს კოლეგებთან ერთად ცდილობთ რომ ინდუსტრიას გაუხსნათ. რა თქმა უნდა, ჩვენ ლოკალურ ბაზარზე წარმოვადგენთ გარკვეულწილად კონკურენტებს, თუმცა თანხმდებით იმაზე, რომ ლოკალური ბაზარი არ არის საკმარისად მზარდი და დიდი და უფრო მეტი შესაძლებლობები არის ამ ბაზრის გარეთ, ამიტომაც ჩვენ საექსპორტო პოტენციალზე მუშაობთ და მუშაობთ იმაზე, რომ ეს საექსპორტო პოტენციალი რომ განხორციელდება, ჩვენც მზად დავხვდეთ საკადრო, ასე ვთქვათ, რესურსები. ირაკლი, მე ვერ გაგიშვებ თქვენ ერთი ესეთი კითხვის გარეშე, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია პროფესიონალი პრაქტიკოსის დამოკიდებულება თვითონ დარგის მიმართ. დარგის გამოწვევები დღეს. მე მესმის, რომ ის მუდმივად ცვალებადია. მე მესმის, რომ ის საკმაოდ მძაფრ რეჟიმში უწევს ოპერირება ინდუსტრიას, მაგრამ არის თუ არა ცალსახად რაღაცა მიმართულებები, რაშიც მაგალითად შეიძლება რომ უფრო პროაქტიული იყოს სახელმწიფო და მან განავითაროს ცალკეული მიმართულებები. მოისაკლისებთ ბიზნესს, მის ცოდნას განვითარების კუთხით, რა სურათ იდევს თქვენგან, რა შეგიძლიათ რომ დადოთ? ეს ჩემი პირადი სუბიექტური მოსაზრება არის, ასე დავაფიქსირებ. ალბათ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ეს არის განათლება. როგორც იმ კადრების, რომლითაც კომპლექტდებიან ეს IT კომპანიები, ასევე იმ კადრების, რომლითაც კომპლექტდებიან უშუალოდ მომხმარებელი კომპანიები, ანუ ვინც ამ სერვისებს და სხვადასხვა სისტემებს ყიდულობს, იმიტომ რომ ეს არ ცოდნა განაპირობებს ხშირ შემთხვევაში არასწორ არჩევანს, ჩავარდნილ პროექტებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც ნეგატიურად აისახება მთლიანად სექტორზე და ბაზარზე ყალიბდება რაღაცა უნდობლობის ინდექსი, რომელიც საკმაოდ მაღალი არის და სამწუხაროდ მოთხოვნის ზრდადობასთან ერთად ეს ინდექსიც იზრდება თუ მას განათლება არ უწყობს ხელს, რომ სწორად იყოს ეს სისტემები ერთის მხრივ არჩეული, მეორეს მხრივ დანერგილი. მეორე, რაც შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს დიდი როლი აქვს და თუ ჩვენ გადავხედავთ იმ სახელმწიფოებს, რომლებმაც IT კუთხით დიდ წარმატებას მიაღწიეს და დღესდღეობით ითვლებიან რაღაც პირველ 10 ქვეყნებს შორის, იქ სახელმწიფოს როლი იგივე აზიურ ქვეყნებში ძალიან მაღალი არის და ეს იყო მათი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივ დონეზე აყვანილი სტრატეგია თუ როგორ განევითარებინათ ეს ინდუსტრია. გარკვეული ნაბიჯები, რა თქმა უნდა, ამ კუთხით ჩვენთანაც იდგმება, თუმცა ესე ვთქვათ, ეს არის მხოლოდ ნაბიჯები, ანუ ჩვენ იმისთვის რომ ხო, ნახტომები გვჭირდება და ამ ნახტომებისთვის კიდე დიდი მხარდაჭერა გვჭირდება, არ მხოლოდ სახელმწიფოსგან, არამედ ასე ვთქვათ, ზოგადად ბიზნესისგან და ინდუსტრიებისგან. იმედია სხვაებიც გაიგებენ, ყოველ შემთხვევაში ვინც პირდაპირ ეთერში არ და ვერ უყურა ირაკლი გოგოლაძეს, რომელიც აინოუს მართველი პარტნიორია, დამფუძნებელი და დირექტორი. სულ რამდენიმე წუთში გექნებათ მასთან საუბრის მოსმენის და ნახვის ხილვის საშუალება BMG-ს ვებგვერდზე. ძალიან საინტერესო საუბარი შედგა და მიღმა იმისა, რომ აინოუ ეს კომპანია გავიცანით უფრო ახლოს, ვისაუბრეთ ინდუსტრიის
უმთავრეს გამოწვევებზე ინდუსტრიის, რომელიც არის დღევანდელის და ხვალინდელი დღეც და რომლის ასე ვთქვათ განვითარების გარეშე წარმოუდგენელია ქვეყნის განვითარება. სირაკი, მადლობა მოგზაურობისთვის. ჩვენ ახლა უნდა გადავიდეთ შემდეგ თემაზე. თან საგანგებოდ შემირჩეს როგორც ჩესმე, ამის პროგნოზი ცოტა ხნის წინ გაგაცანით და სიცოცხლის მოყვარულები ალბათ სეზონურ სითბოებს დიდი კმაყოფილებით არ წხვდებით ხოლმე დილაობით, როდესაც 20-ზე ან კიდევ უფრო მაღალ ტემპერატურაზე გაცნობთ ინფორმაციას. ზაფხულის სეზონის მოყვარულებისათვის კი ნამდვილი კოშმარის სეზონების ისეთი ცვლილება, როცა თბილი არც ზაფხული დგება მაგალითად. ასეთ ქვეყნებში თითოეულობისა და ყინვის გამო მაცხოვრებლებს გადაადგილება მუდმივად უჭირთ და ხანდახან ისეთი საფრთხის წინაშეც დგებიან, როგორც არის სახლიდან ვერ გასვლა. ამიტომ თოვლსა და ზამთარს მხოლოდ გართობას და სილამაზეს ნამდვილად ვერ დაუკავშირებთ. ახლა სალომე ჭიპაშვილი ქვეყნების ჩამონათვალს გაგვაცნობს, რომლებიც მსოფლიოს ყველაზე ცივ ქვეყნებად არიან მიჩნეულები. სიურპრიზი არავისთვის არ, რომ ანტარქტიკა ყველაზე ცივი ქვეყნების ჩამონათვალს სათავეში ჩაუდგა. მით უმეტეს, რომ იგი სახელმწიფოც არ არის. ანტარქტიკა არის ყველაზე ცივი რეგიონი დედამიწაზე, რომელიც მთელი წლის განმავლობაში თოვლითაა დაფარული. ტემპერატურა აქ 0-დან -100 გრადუსამდე ეცემა. კაზახეთი არქტიკულ წრეში რუსეთის ქვემოთ მდებარეობს. ამ ქვეყანაში არის რამდენიმე რეგიონი, რომელიც მუდმივად ყინულითაა მოცული. ზამთრის პერიოდში აქ ტემპერატურა 0-ზე ქვემოთ ეცემა, თუმცა ადგილობრივ მაცხოვრებლებს საინტერესო გადარჩენის ტაქტიკა აქვთ. ეს არის ყინულზე თევზაობა. რუსეთში ზოგიერთ რეგიონში ზამთრის ტემპერატურა -40 გრადუსია, ხოლო ზაფხულის ტემპერატურა -3 გრადუსი. ფედერაციის ზოგიერთ რეგიონში მზე მხოლოდ 2 თვის განმავლობაში ანათებს. გრენლანდია დედამიწის ერთ-ერთი ცივი რეგიონია, რომელიც ჩრდილოეთ პოლუსთან ახლოს მდებარეობს და ყინულითა და თოვლითაა დაფარული. აქ მზე არასდროს აღწევს და მუდმივად ცივა. ტემპერატურა კი მთელი წლის განმავლობაში -7 გრადუსია. კანადა ჩრდილოეთ პოლუსთან ახლოს მდებარეობს. ქვეყანაში 5 თვის განმავლობაში ტემპერატურა -40 გრადუსამდე ეცემა. მიუხედავად ამისა, კანადა ერთ-ერთი ყველაზე მონახულებადი ქვეყანაა მსოფლიოში. დიდი გეოგრაფიული სივრცის გამო ამერიკის შეერთებულ შტატებში რეგიონები კლიმატური პირობებით ერთმანეთისგან განსხვავდება. ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში ზამთრის პერიოდში ტემპერატურა -30 გრადუსამდე ეცემა. მაგალითად, ალიასკა მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ცივ ადგილადაა მიჩნეული. ისლანდია ზაფხულის განმავლობაში გამწვანებულია და თბილი, მაგრამ ზამთარში მდგომარეობა დრამატულად იცვლება და გარშემო ყველაფერი თეთრ საბანში ეხვევა. აქ ტემპერატურა -20-30 გრადუსამდე ეცემა. ამ მიმზიდველ სკანდინავიურ ქვეყანაში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცივი ზამთარი დგება. ფინეთში ტემპერატურა -45-და და -22 გრადუსს შორის მერყეობს. თოვლთან ერთად ამ ქვეყანას ქარიანი ზამთარიც ახასიათებს, რაც სიცივეს კიდევ უფრო გაუსაძლეს ხდის და აქ ცხოვრება ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება. შესაძლოა ესტონეთში დანარჩენი ცივი ქვეყნების მსგავსი კაცრი კლიმატი არ არის, მაგრამ აქაური ზამთარი მოქალაქეებს სამსახურებსა და ყოველდღიურ აქტივობებს ნამდვილად აშორებს ხოლმე. ესტონეთი ფინეთსა და ბალტიის ზღვას შორის მდებარეობს და ტემპერატურა -7 გრადუსამდე ეცემა. ზაფხულის მაქსიმალური ტემპერატურა კი 17 გრადუსია. და ბოლოს მონღოლეთი. ეს ქვეყანა ცენტრალურ აზიაში მდებარეობს. იანვარსა და თებერვალში აქ ტემპერატურა -20 გრადუსამდე ეცემა. ზაფხულის ტემპერატურა კი მხოლოდ 0 გრადუსია. ეს ქონება ჩვენს ბალანსია, მაგრამ რა უფლებით უნდა დაუბრუნოთ? ეს არის გიორგი ქობულიას პასუხი თბილავიამშენის ანუ საავიაციო ქარხნის აქციონერების განაცხადზე, რომლითაც ჩამორთმეული ქონების უკან დაბრუნებას ითხოვენ. როგორც დღეს ამ თემაზე გვექნება საუბარი, მაგრამ რეალურად რამდენიმე დღის წინ ქარხანაში გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე აქციონერების ადვოკატებმა განაცხადეს, მეწილეებს წინა ხელისუფლებამ ძალით დაათმობინა ქონება, ახალი ხელისუფლების პირობებში კი კანონიერ მფლობელებს ქონებას არ უბრუნებენ.
დავა და სასამართლო პროცედურები 70 თვეზე მეტია მიმდინარეობს, რაც საავიაციო ქარხნის ადვოკატებს ყველაზე დიდ პრობლემად მიაჩნიათ. თავად ამ საქმის ირგვლივ, რომელსაც ქარხნის აქციონერების ადვოკატები თავისი ღირებულებითა და მნიშვნელობით წინა ხელისუფლების პირობებში ღამის ნოტარიუსების მეშვეობით სახელმწიფოს მიერ წართმეულ ყველაზე მასშტაბურ ქონებას ასახელებენ. ქარხანას, ანუ საავიაციო ქარხანას, უბრალოდ მის ყოფილ აქციონერებს, ალბათ სტატუსით ასეც არის, ადვოკატებიც რჩეული ყავთ, სულხან სალაძე საიადან, კახა კოჟორიძე, სულ ახლახანს პრეზიდენტ მარგველაშვილის იურიდიული მრჩეველი თუ ორწლები და საიას ყოფილი თავმჯდომარე, ასევე მაიამ წარიაშვილი, თბილისის პროკურატურის ყოფილი ხელმძღვანელი. მე მადლობელი ვარ, რომ მიხეილ ჯახუა შემოგვიერთდება, ეხლა ამ თემაზე სასაუბროთ და გვეტყვის მეც საავიაციო ქარხნის თემატიკასთან დაკავშირებით, სწორედ ის წარმოადგენს ამ კომპანიას და მიხეილ ჯახუა კი თავად გახლავთ საიასი იურისტი და ანალიტიკოსი. ბატონ მიხეილ, დილამშვიდობის და გმადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემოყურებელს. ჩემი პირველი კითხვა არის კონკრეტულად ვის ინტერესებს წარმოადგენთ? ესენი არიან ფიზიკური პირები თუ ეს არის კომპანია, ბატონ მიხეილ? კონკრეტულად საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს აქციონერთა ინტერესებს, 18 აქციონერის ინტერესს წარმოადგენთ ჩვენ სასამართლოში და გარდა ამისა ასევე ჩართული არიან სხვა ადვოკატები, რომლებიც სხვა აქციონერებს იცავენ, თუმცა პოზიცია და ესე ვთქვათ, განაცხადი არის ერთიანი და შესაბამისად ჩვენი სარჩელიც არის ერთიანად განხილული. ბატონ მიხეილ, საუბარია პანტიკო თორდიაზე, ყოფილ ერთ-ერთ მსხვილ აქციონერზე და მის გარდა კიდევ სხვა 17 აქციონერზე. სწორად მესმის, მე საკითხი თუ რაიმე კორექცია შეიტანდით. ანტიკო თორდიაზე და კიდევ 23 აქციონერზე საერთო ჯამში. საერთო ჯამში 24 აქციონერია, რომელიც დააობს, რომ მათ წაართვას. და ეს გადანაწილებულია იმ, ასე ვთქვათ, ადვოკატებს შორის, ვინც იყო წარმოდგენილი იმ პრესკონფერენციაზე, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაიმართა. დიახ, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ საქმე არის ერთიანი, ერთობლივი და შესაბამისად გამიჯნული არ არის და ვერც იქნება გამიჯნული, ვინაიდან იძულებაც ერთობლივად განხორციელდა. 70 თვის განმავლობაში განხილვა. თქვენ ამ შემთხვევაში რას გამოარჩევდით ამ თემიდან გამომდინარე? ერთის მხრივ ადვოკატები საქმისად დეკლარირებენ, რომ ეს იყო ერთ-ერთი უმსხვილესი ქონება თავისი ღირებულებით და მასშტაბით, რომელიც გასულ წინა ხელისუფლების პირობებში ჩამოერთვა ყოფილ აქციონერებს, მეორეს მხრივ 70 თვის განმავლობაში მიმდინარეობს განხილვა, აი ამ მეორე ნაწილით მართლა ვერავის ვერ გააკვირვებ, იმიტომ რომ თუ კი ვინმე რაიმეზე ჩივის, არის სწორედ სასამართლო პროცედურები. რა არის მთავარი წუხილი, ბატონ მიხეილ, თუ შეიძლება რომ გადმოგცეთ? კი ბატონო, ერთის მხრივ მე ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ არ არის გასაკვირი 70 თვე საქმის განხილვა, როდესაც სახელმწიფოს ინტერესი არის გარკვეული საქმის განხილვაში, მაშინ ჩვენ დავინახეთ მსგავსი საქმეების განხილვაში, თუნდაც ავიღოთ მაგალითად რუსთავიორის საქმე, რომელიც ძალიან მცირე დროში იქნა განხილული, თუმცა აქ მხოლოდ დროის ფაქტორი არ არის, აქ არის სასამართლოს დამოკიდებულება ამ საქმის მიმართ, ის რომ გარკვეული ხნის განმავლობაში არ ინიშნებოდა საქმეები და არ ხდებოდა სხდომების გამართვა, ხოლო შემდგომში უკვე ბოლო ეტაპზე მოხდა გადაწყვეტილების მიღება საბოლოო იმ მოსამართლის მიერ, რომელიც არ იცნობდა საქმეს და მხოლოდ ერთი სხდომა გამართა არსებითად და ერთ დღეში მიიღო გადაწყვეტილება იმ საქმეზე, რომლის მასალასაც ის ფიზიკურად ვერ გაეცნობოდა, ვერ მოასწრებდა. აქ ასევე იმაზეა საუბარი, რომ ან სასამართლოს ნაწილი რო განვიხილოთ, საუბარი არის იმაზე, რომ ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო პირველი ინსტანციის სასამართლომ, არსებითად განსხვავდება ყველა სხვა გადაწყვეტილებისგან, რომელიც მსგავსი ტიპის დავებთან დაკავშირებით არის მიღებული უზენაესი სასამართლოს მიერ და საკმაოდ საშიშ პრეცედენტს ამკვიდრებს, აკвиდრებს პრეცედენტს, როდესაც რას გულისხმობთ? გულისხმობ იმას, რომ როდესაც სახელმწიფო არის გარიგების ერთი მხარე და გარიგების მეორე მხარე აცხადებს პრეტენზიას, რომ ეს გარიგება იყო იძულების ან სხვა არაკეთილსინდისიერი ფორმით დადებული, ყოველთვის სახელმწიფო არის ვალდებული, რომ ამტკიცოს, რომ ის არის კეთილსინდისიერი გარიგებაში, ანუ ამას შეგვიძლია დავარქვათ ძლიერი მხარე, სახელმწიფო როგორც ძლიერი მხარე უნდა ამტკიცებდეს პროცესზე, რომ ის იყო კეთილსინდისიერები გარიგების გადადების მომენტში. ამ კონკრეტულ დავაში კი სახელმწიფოს პოზიცია ანუ შემოიფარგლება მხოლოდ იმაზე მითითებით, რომ თითქოს და 24 აქციონერს ერთმნიშვნელოვნად ერთიანად გაუჩნდათ სურვილი, რომ ეჩუქებინათ სახელმწიფოსთვის, კიდევ ეს სურვილი კვირა დღეს და გაუჩნდა მათ ნაწილს და ვერ მოითმინეს დაუშვათ ორშაბათამდე, თითქოს და დღევანდელი პოზიციით იგივე ხელისუფლების და შემდგომში ეს დამტკიცდა სასამართლო გადაწყვეტილებით, დღევანდელი
პოზიციით თითქოს არ ხდებოდა ქონების იძულებით გაჩუქება წინამმართველობის დროს, დღევანდელი ხელისუფლების პოზიციით თითქოს არ მომხდარა ესეთი რამ და არ არსებობდნენ ღამის ნოტარიუსები, თუმცა თვითონ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები აღიარებენ იმას, რომ წაიღეს, წაართვეს ეს აქციები და დღეს წუხის ეს არის დეკლარირებული ბატონ მიხეილ უკვე ჩვენებების დონეზე, რომ აღიარებენ, რომ წაიღეს. განცხადებებზია საუბარი. საჯარო განცხადებებზე, სადაც წინა პრეზიდენტი ამბობს, რომ წაართვეს აქციონერებს ეს აქციები, თუმცა დღევანდელი ხელისუფლება და დღევანდელი მმართველი ძალა იგივე სასამართლოზეც პოზიციას აფიქსირებს, რომ არა 24 აქციონერს ერთიანად გაუჩნდა სურვილი, რომ ეჩუქებინა. მე ერთი სანამ ისევ თბილავიამშენის თემას დავუბრუნდები, აი იმ საკითხზე, რაზეც არ დამეთანხმეთ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მე აქ იმისთვის ვაწყობთ სწორედ ამ ეთერებს, რომ მაქსიმალურად იყოს კომუნიკაცია და დებატი. მე მაინტერესებს თქვენ როგორც საიას წარმომადგენელს, რატომ გაგიკვირდათ 70 თვე, რას გულისხმობ ბატონ მიხეილ აუხსნი? არა პარალელის გავლება, თქვათ რუსთავიორთან, არამედ გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნესის ზოგადად საზოგადოების უდიდესი ნაწილი სწორედ ვადებთან დაკავშირებით წუხს სასამართლო პროცედურების. აქ აი ამ კუთხით თბილავიამშენის საქმე მიუხედავად მისი მასშტაბისა და ქონების მოცულობისა, ანგნებავ ღირებულებისა, რაიმეთი გამონაკლისია? ანუ ზოგადად საქმეების გაჭიანურება რომ პრობლემა არის თანამედროვე დღევანდელი სასამართლოსი, ამაზე ჩვენი ორგანიზაცია არაერთხელ აღნიშნავს და განცხადებებში აცხადებს, მათ შორის სასამართლოს წარმომადგენლობაც რომ ისინი გადატვირთულები არიან და ბევრი საქმე აქვს განსახილველი. ანუ ეს არის თავად სასამართლო უწყებების მხრიდან დადასტურებული. ანუ თქვენ ხელოვნურ გაჭიანურებას რაში ხედავთ? ხელოვნურ გაჭიანურება მაგალითად იმაში მდგომარეობს, რომ 3 წლის განმავლობაში არც ერთი სხდომა არ იყო ჩანიშნული. იგივე ვთქვათ სასამართლოს ნაწილში დარღვევა არის ის, რომ 5 წლის განმავლობაში კოლეგია განიხილავდა პირველ ინსტანციაში და ერთი მოსამართლე თავმჯდომარეობდა ამ კოლეგიას და ბოლო ეტაპზე საპროცესო კანონმდებლობის სრული დარღვევით შეცვალეს მოსამართლე, თან შეცვალეს ისე რომ ჩართეს მოსამართლე, რომლის მეუღლეც მუშაობდა სადაო კომპანიაში, სოსოხურცკაიაზე გვაქვს საუბარი, რომლის აცილებაც მოხდა საქმე და ასევე უკანონო ჩართეს მეორე მოსამართლე, რომელმაც ერთ დღეში გადაგვიწყვიტა დავა. ანუ აქ საუბარი პარალელი ჩემი მდგომარეობდა იმაში, რომ თქვა რუსავიორის დავა ძალიან მოკლე ვადაში განიხილა, როდესაც არსებობდა ინტერესი. ამ შემთხვევაში მოხდა ხელოვნურად გაჭიანურება, რაც სხვა საქმეებშიც ხდება სამწუხაროდ. კი ბატონო. და ბატონ მიხეილ, ბოლო შეკითხვა ისევ და ისევ ჩვენი ამ თემასთან დაკავშირებული პროლოგიდან გამომდინარე. ეკონომიკის დღევანდელი მინისტრი აცხადებს, რომ ქონება მათ ბალანსია და შესაბამისად სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე ამის დაბრუნება მას წარმოუდგენლად მიაჩნია. რა იყო გაერთიანებულად ჯამში მოთხოვნა თბილავიამშენის იურიდიული მრჩევლებისა და ადვოკატებისა და რა სიტყვით თქვენ ერთის მხრივ პროცედურების დაჩქარებას და მეორეს მხრივ რას? აი თუ შეიძლება ეს გზავნილი რომ კიდევ ერთხელ ჩამოვაყალიბოთ. კი ბატონო, ამ შემთხვევაში იმან რომ 70 თვის განმავლობაში გრძელდება სხდომა, ჩვენ ასევე მინიშნებას გვაძლევს იმას, რომ ეს არ არის რიგითი დავა სასამართლოსთვის. იმანაც რომ აბსოლუტურად პრაქტიკის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღოს თბილისის საქალაქო სასამართლო, ასევე მიგვანიშნებს იმას, რომ აქ არ არის სასამართლო დამოუკიდებელი, თავისუფალი და აქ ასევე მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური ნების არსებობა. უბრალოდ უხერხული და სირცხვილია, როდესაც ვამბობთ, რომ ანუ თქვენ აქ მაინც ხედავთ პირდაპირ ანირებად, შეიძლება მტკიცებულება ხელთ არ ქონდეთ სახელმწიფოს ჩართულობას, რომ არ იყოს მიღებული სწორი გადაწყვეტილება? სახელმწიფოს ჩართულობა ან გზავნილი იყოს იგივე სასამართლოს მიმართ, რომ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით ან დაჩქარდეს პროცედურები, ან სხვა მიმართულებით რაიმე მესიჯი იყოს გაგზავნილი თუნდაც იგივე საჯარო განცხადებებისას. ცხადია დროულად უნდა მოხდეს საქმის განხილვა, ეს ერთი გზავნილი არის, მაგრამ მეორე გზავნილი არის თავისი არსით და საქმეში არსებული მტკიცებულებით დავა არის ძალიან მარტივად გადასაწყვეტი თუ კი სუფთა სამართლებრივად შევხედავთ და ნახავთ იმ პრაქტიკას, რაც მსგავს საქმეებზე არის დამკვიდრებული და მარტივად იყო შესაძლებელი ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება ამაზე მიგვანიშნებს, რომ არა მხოლოდ სასამართლოზეა დამოკიდებული სამწუხაროდ ამ საქმის გადაწყვეტა. ამ შემთხვევაში ჩვენი ვთქვათ მოლოდინი დამოუკიდებელი სასამართლოს საქმის გადაწყვეტის შემთხვევაში ერთნიშნულად არის ის, რომ ჩვენი სარჩელი და მოთხოვნები დაკმაყოფილდება. ვინაიდან პირდაპირ მტკიცებულებები არის იმისი, რომ მოხდა ღამის საათებში ამ გადაფორმება, მოხდა ესე ვთქვათ სხვადასხვა უწყებების ჩართულობა და ასე შემდეგ.
ბატონ მიხეილ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ მივყვებით ამ თემას. ცხადია, ამ თემის ნაწილი თქვენს ბრძანდებით, როგორც საიას წარმომადგენელი და როგორც მოდავე მხარის წარმომადგენელი, 24 აქციონერი, რომელიც ამ ქონების დაბრუნებას ითხოვს. კიდევ ერთხელ მე მადლობას ვუხდი მიხეილ ჯახუას, იგი საიას იურისტი და ანალიტიკოსი გახლავთ. საუბრობდით თბილავიამშენის თემაზე. ახლა მოკლე რეკლამა, ამინდის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზი. რეკლამა ჩვენთან ძალიან საინტერესოა და სულ მალე დაგიბრუნდებით შემდეგი თემებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. წელი და მეტი ასე შეგვიძლია ავთვალოთ ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულების ამოქმედების ვადა, რომელმაც 4 წლის და კიდევ ცოტა მეტი ხნის ადრე საქართველოს ძალიან მნიშვნელოვან სარგებლობთან ერთად რიგი ვალდებულებების შესრულებაც დააკისრა. კალენდარული ცხრილით გაწერილ ვალდებულებებში ძალიან ბევრი თემა ხვდება, მათი ნაწილი უდაოდ ვადამდე შესრულებულია. ამ სტუდიაში ცალკეულ შემთხვევებში ბევრი გვისაუბრია, თუმცა არის მიმართულებები, რომლებიც კონკრეტულ გამოწვევებად ჯერ კიდევ გვაქვს. დღეს არ მხოლოდ ზოგადი ფრაზებით შემოვიფარგლებით და ვერც იმას შეკვირდებით, რომ ასოცირების ხელშეკრულების რამდენიმე ასეულ გვერდს სრულად გადავხედავთ იმისთვის, რომ ზუსტად ვიცოდეთ პასუხი. საშინაო დავალების რამდენად კარგად შემსრულებლები ვართ, რა შევასრულეთ და რა დაგვჭირ შესასრულებელი. თუმცა ჯამში ყველა მიმართულების მოცვა გაგვიჭირდება, ამიტომ დროა სტუმართან დავიწყოთ საუბარი. გიორგი ჩიტაძე, საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის სერვისების და რეგიონული განვითარების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობს სტუდიაში, რომელთანაც საუბარი პირველ რიგში სწორედ ევროპასთან ვაჭრობის ნაწილზე არსებულ ვალდებულებებზე და უკვე შესრულებულ პასუხისმგებლობაზე DCFTA-ის მიმართულებით მინდა ვიკითხო. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თავში აღვნიშნე, რომ არის რიგი მიმართულებები, რომელიც წინასწარ არის შესრულებული საქართველოს მხრიდან ვადაზე ადრე წინ სწრება და ამას ძალიან დიდი სიამაყით გვაცნობენ ხოლმე კონკრეტული სამინისტროების წარმომადგენლები. თუმცა მეორე მხრივ თავადაც აღნიშნავენ, რომ ეს გარკვეულწილად საქართველოსთვის რთული ეტაპი არის და გამოწვევა არის, როდესაც ერთდროულად რაღაც ვალდებულებებზე ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ აი ამას შევასრულებთ. დღეს სად გვაქვს ყველაზე კარგი მდგომარეობა და რა მიმართულებებში გვაქვს პრობლემები, ჩამორჩენები შესრულების ნაწილში, იმიტომ რომ რამდენიმე ეტაპად უნდა მოხდეს რიგი რეგულაციების შემოღება. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ყოველთვის კარგია, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ რაღაცები წინსწრებით სრულდება და რაღაცები შევა არ სრულდება, მაგრამ საბედნიეროდ DCFTA-ის მიმართულებით, რომელიც ასოცირების შეთანხმების ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდ ასე ვთქვათ მნიშვნელოვან და ფართო მიმართულებას
წარმოადგენს. ჩამორჩენები ნაკლები გვაქვს, თითქმის შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ გვაქვს და ამაზე მეტყველებს მათ შორის ჩვენი ევროპელი კოლეგების შეფასებებიც, რომ საქართველოს არის მოწინავე ქვეყანა თუ ჩვენ ერთმანეთს შევადარებთ საქართველოს, მოლდოვას და უკრაინას, რომ ამ მიმართულებით ყველაზე უფრო ასე ვთქვათ, კარგად ვასრულებთ საშინაო დავალებებს და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ რაღაც ნაწილში არის შემთხვევები, როგორცაც მაგალითად შესრულება არის წინსწრებად გაკეთებული. თუმცა მე ერთ რამეში ვერ დაგეთანხმებით, ანუ შესაძლებელია წინსწრებად გაკეთებული შესრულება მთლად ესე ვთქვათ ეფექტურად არ იყოს და ანუ უფრო სხვანაირად ვთქვათ ბიზნესისთვის შესაძლებელია ცოტა უფრო პრობლემებთან იყოს ხოლმე დაკავშირებული, გამოწვევი ამას გულისხმობ მეც, თუმცა მნიშვნელოვანი ფაქტორი აქ არის ნამდვილად ის, რომ ხდება კომუნიკაცია ბიზნესთან და არის კომუნიკაცია იმ კუთხით, რომ ისინი წინასწარ არიან ინფორმირებულები ამ მიმართულებით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯები, რასაც ამ კუთხით მათ შორის სავაჭრო სამრეწველო პალატა დგავს, არის ის, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ბიზნეს წინსწრებით მივაწოდოთ ესეთი სახის ინფორმაციები, რომელი რეგულაცია ხდება, ვთქვათ, ძალაში რომელი რეგულაცია შედის, როდის და აქედან გამომდინარე ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ქონდეს ბიზნესს, სწორად დაგეგმოს თავისი საქმიანობა იმისთვის, რომ იყოს შესაბამისობაში ახალ მოთხოვნებთან და რეგულაციებთან. თავარი გამოწვევა რა მიმართულებით არის, ახლა რომელიც სახელმწიფოს აქვს შესრულებელი და თუ არის ესეთი ნაწილი, ასევე სადაც მეტნაკლების ჩავარდნა თუ შეგვიძლია ეს თქვით, ან დროულად გამოსასწორებელი არის მდგომარეობა. შემიძლია ცალსახად გითხრათ, რომ ჩავარდნარსა და არა გვაქვს, თუმცა არის ბევრი გამოწვევები და შევეცდები აგიხსნათ რას გულისხმობ ამაში. თუ შევხედავთ, აი თქვენ როგორც დასაწყისში აღნიშნეთ 4 წლის განმავლობა, 4 წელია დაახლოებით 1 სექტემბერს გახდა 4 წელი, რაც DCFTA ძალაში შევიდა საქართველოსთვის და იწყებოდა და არის გარკვეული ესე ვთქვათ ვალდებულებების ჩამონათვალი, რომლის შესრულებაც ეწყება ეტაპობრივად დაიწყო 2014 წელს. ამ ვალდებულებებს თუ კარგად შევხედავთ, ნახავთ იმას, რომ მაგალითად თავიდან რამდენიმე წლის განმავლობაში პირველი 2-3 წელი შედარებით ნაკლები რაოდენობის ნორმატიული აქტები იყო, მაგალითად მისაღები სხვადასხვა სფეროში და რაც უფრო ასე ვთქვათ ღრმად შევდივართ ევროინტეგრაციის კუთხით, ეს რაოდენობა ნორმატიული აქტების მე გულისხმობ ევროპულ დირექტივებს და ევროპულ რეგულაციებს უფრო და უფრო მატულობს. შესაბამისად 2019-2020 წლები და პრინციპში 2022 წლამდე პერიოდი უნდა ვთქვათ, რომ იქნება ასე ვთქვათ ფართოდ დატვირთული ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეფექტური კომუნიკაცია მოხდეს როგორც მეწარმეებთან, ისე საზოგადოებასთან ამ კუთხით, იმიტომ რომ დიდი რაოდენობის ნორმატიული აქტების მიღება მოხდება, უნდა მოხდეს უფრო სწორად, ვნახოთ როგორ იქნება და ვფიქრობ, რომ მთავრობა ამას ესე ვთქვათ ეფექტურად შეძლებს, იმიტომ რომ არის შესაძლებლობა ამ კუთხით მე გულისხმობ ადამიანურ რესურსს და იმედი მაქვს, რომ ამაში არ გვექნება ჩავარდნა, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დაახლოებით ვთქვათ ყველაზე უფრო დიდი რაოდენობა ნაწილია, ასე ვთქვათ, რეგულირებების აქტებისა მოდის ამ პერიოდზე და კიდევ ერთიც უნდა დავამატოთ, ანუ არა მხოლოდ რაოდენობრივად არის ეს დიდი, არამედ დიდი არის შინაარსობრივადაც, იმიტომ რომ უფრო მეტ პროდუქტს ეხება, უფრო მეტ პროდუქტს მოიცავს და შესაბამისად, რაც უფრო მეტ პროდუქტს მოიცავს, ქვეყნის მთლიანში და პროდუქტზე დაწოლა უფრო მეტი არის. ანუ რეალურად აქამდე ქვეყანა პრინციპში პირველი 4 წლის განმავლობაში კარგად მოიქცა ამ რა ქვია DCFTA-სთან მიმართებით და თუმცა თავარი ეხლა იწყება, ხო შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ ყველაზე დიდი სირთულის გამოწვევები ეხლა დგება პრინციპში 2020 წელს. იმიტომ კონკრეტიკაზე გადავიდეთ უფრო მეტად, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, როდესაც ევრო რეგულაციებს ახსენებენ ხოლმე, ხდება ისე, რომ მოსახლეობისათვის პრობლემებთან ასოცირდება და რეალურად იმის აღქმა, რომ ეს ნიშნავს სტანდარტების ხარისხის დაახლოებას ევროპულ სტანდარტებთან და ხარისხთან, რომელიც კონტროლირებად და გარკვეულ ჩარჩოებშია მოქცეული, უკვე მეორე ეტაპზე გადადის ბევრი მიზეზით, მაშინ შეიძლება რაღაცა ბიზნესისთვის ეს პროდუქტის გაძვირებას, წარმოების გაძვირებას ან რაღაცა მსგავს, ვთქვათ, ხარჯებს უკავშირდებოდეს. აი კონკრეტული შემთხვევები მინდა რომ ჩვენი მაყურებლისთვის გახდეს ცნობილი, რა გვაქვს დღესასწაული, რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ის რაც ევროპაში არის მოთხოვნა, საქართველოში ამ ნაწილს დღეს უკვე ვაკმაყოფილებს და არ ველოდებით 2022 წელს. ესე ძალიან რთული იქნება, ალბათ ძალიან ფართო არის DCFTA თავის მხრივ მოიცავს როგორც სურსათის უვნებლობას, ისე ინდუსტრიულ და სამომხმარებლო პროდუქტებს, ისე სხვა მიმართულებებს, როგორც არის საბაჟო ინტელექტუალური საკუთრება და სახელმწიფო შესყიდვები მათ შორის. თუმცა შეგვიძლია ვთქვათ მაგალითად ის, რომ უვნებლობის მინიმალური მოთხოვნები სურსათისთან დაკავშირებით არის, ასე ვთქვათ,
გაწერილი კანონმდებლობაში და თქვენ იცით რომ 2020 წლიდან უკვე ეს მოეთხოვება, ანუ ამ შემთხვევაში ძალაში შესვლაზე არის საუბარი, იმის გათვალისწინებით ზუსტად რომ ეკონომიკური თვალსაზრისით ქვეყანაში არ არის, ვთქვათ, საკმაოდ ხო არ არის ჩვენი ქვეყანა ეკონომიკურად საკმაოდ ძლიერი, ამიტომ 2020 წლამდე მოხდა, ასე ვთქვათ, შეთანხმება იმის, რომ რაღაცა კუთხით ძალაში არ შევა ეს რეგულაციები ყველა ადამიანისთვის, თუმცა 2020 წელი არის უკვე პერიოდი იმისა, რომ ყველა ადამიანი ნებისმიერი პიროვნება, ვინც პროდუქტს ბაზარზე განათავსებს, ანუ ხელმისაწვდომს გახდის მესამე პირებისთვის, ვალდებულია, რომ დაექვემდებაროს როგორც ხასპის მოთხოვნებს, ისე სხვა უნებლობის მოთხოვნებს. მაგალითად, სულ ცოტა ხანში, აი ახლა 15 ნოემბრიდან კიდე ერთი რეგულაცია სამშენებლო პროდუქტების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით შევა ძალაში. რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ წინსწრებად შესრულდა, ამ რეგულაციის შესრულება დაგეგმილი იყო 2022 წელს, მაგრამ მოხდა მისი, ვთქვათ, წინსწრებით შესრულება და რამდენიმე სამშენებლო პროდუქტზე, როგორც არის ცემენტი, არმატურა, სამშენებლო საქმიანობაში გამოყენებული ელექტროკაბელები და პლასტმასის მილები, აი ამ პროდუქტზე გავრცელდება ევროპული რეგულაციები. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, კიდე სხვა ასე ვთქვათ, მიმართულებით, მაგალითად, პირუტყვის აღწერის მიმართულებით დაინერგა გარკვეული რეგულაციები სურსათის უნებლობაში და ვეტერინარიაში. ასევე ინდუსტრიული პროდუქტებთან დაკავშირებით გვაქვს მიღებული რეგულაციები, რომელიც დაკავშირებული არის მაგალითად რაღაც ტექნიკასთან, მაგალითად როგორც არის ცხელი-წყლის გამათბობლები, ლიფტები და სხვა. ასევე ძალიან მნიშვნელოვნად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ კარგი, ასე ვთქვათ, პროგრესი გვაქვს სახელმწიფო შესყიდვების მიმართულებით. იქ საკმაოდ ინტენსიურად, ასე ვთქვათ, კარგად მიმდინარეობს ევროინტეგრაცია. ვფიქრობ, რომ დაახლოვება კარგ ეტაპზეა და იმედი მაქვს, რომ ესე გაგრძელდება იმ მიმართულებითაც. გამოიხატება ეს როგორც მაგალითად ამ თვითონ სახელმწიფო შესყიდვების სისტემის დამოუკიდებლობის განსაზღვრაში სხვადასხვა პრინციპების შემოტანაში და იცით რომ უახლოესი ცვლილებები არის, მათ შორის იქნება რაღაც დამატებითი საბჭო, რომელმაც დავების მომგვარებელი საბჭო, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ზუსტად ეს დამოუკიდებლობა დავების გადაწყვეტაში და სხვადასხვა. ანუ ეს არის პრინციპები, რომელიც საქართველოში დაინერგა ზუსტად ასოცირების და ამ შემთხვევაში DCFTA-ის პრინციპებიდან გამომდინარე, იმისათვის რომ ქვეყანაში უზრუნველყოფილი იქნას სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს თანაბარ ხელმისაწვდომობას და დამოუკიდებლობას დავების განსჯის დროს. თქვენ ახსენეთ ბიზნესთან კომუნიკაცია და ის მთავარი გამოწვევა, რაც მათ შორის ქვეყნის ეკონომიკაზე გავლენას ახდენს ამ ცვლილებების ფონზე, რომელი რეგულაცია, რომელი ამ შემთხვევაში DCFTA-ით გათვალისწინებული გარემოება ან რაღაც ბრძანება იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ბიზნესისთვის იმ გეგმის მიხედვით, რომელთან დაკავშირებითაც დღეს საუბარი აქტიურად არის საჭირო, იმისთვის რომ ბიზნესისთვის არ შეიქმნას პრობლემები და არ იყოს, თქვათ, დამატებითი ხარჯების ან დამატებითი, თქვათ, ინფრასტრუქტურის მოწყობისათვის საჭირო და აუცილებელი თანხები ბიზნესზე გაკოტრების ან პრობლემების ან რა ვიცი, დაწესების მიზეზი. გასაგებია, ესეთი, ესე ვთქვათ, ცალკე რამე ერთი აღებული დირექტივა არ არსებობს, თუმცა შემიძლია გითხრათ, მაგალითად, უახლოესი ცვლილებები, რომელიც ახლა შედის ძალაში, პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსით, რომლითაც ინდუსტრიულ და სამომხმარებლო პროდუქტებზე, ანუ ყველა იმ პროდუქტზე, რომელიც არ იჭმევა და ისე არის ბაზარზე განთავსებული, ანუ მომხმარების პროდუქტები იქნება ეს, არ ვიცი, ელექტროპროდუქტი თუ სხვადასხვა. აი ამ პროდუქტებზე შეიქმნა ბაზარზე ზედამხედველობის სისტემა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი შეხვედრებისთვის, როდესაც რეგიონებში ბიზნესებს ხვდებით და არა მხოლოდ რეგიონებში, ვცდილობთ, რომ სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია, ანუ რას გულისხმობ ახლა მე. ანუ ზუსტად ისეთივე სისტემა, როგორც მოქმედებს სურსათზე ქვეყანაში და ხდება სხვადასხვა სახის რეაგირებები ბაზარზე, ბაზრიდან ამოღება თუ სხვადასხვა. დიახ, ესეთივე სისტემა პრინციპულად სხვა პრინციპებზე შეება დაყრდნობილი, თუმცა აი ესეთი სისტემა შეიქმნა ზუსტად, ასე ვთქვათ, ინდუსტრიულ პროდუქტებთან და სამომხმარებლო პროდუქტებზე და ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე დღეს ამ წუთას ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, რომ სწორად გავაგებინოთ მეწარმეებს, როგორ პრინციპებზე დაფუძნებით მუშაობს ეს სისტემა, რა არის ის ძირითადი ნიუანსები, რასაც მათ ყურადღება უნდა მიაქციონ იმისათვის, რომ
ასე ვთქვათ, არ დაექვემდება რომ სხვადასხვა სახის სანქციებს სახელმწიფოს მხრიდან. და შეჯამების ნაწილში მინდა კიდევ ერთხელ განმარტება გავაკეთოთ, რას ნიშნავს და რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც სტანდარტების დაახლოება და გათანაბრება და სტანდარტების თანხმდრა ხდება ევროპულ და ქართულ ბაზარზე. იმის გათვალისწინებთ, რომ ქართული პროდუქტისათვის ევროპული ბაზარი ფაქტობრივად ასოცირების ხელშეკრულების და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების DCFTA-ის გათვალისწინებით ღია არის და დღის გარკვეული ბარიერების ჩახსნით არის უკვე შესაძლებელი პროდუქტის გატანა. აი ეს დაახლოება და სრული სინქრონიზაცია რეალურად 4-5 წელიწადში რა შესაძლებლობას აჩენს, ანუ რად გვიღირს რომ მთელ ამ რეგულაციებს ეს არის იდეაში შეკითხვა, რომელიც ყოველთვის არის ძალიან აქტუალური და ვფიქრობ, რომ ალბათ ვერავინ ვერ გაიქცევა ამ შეკითხვაზე, ვერც შეკითხვის დასმას და მერე ვერც პასუხის გაცემას ამ მიმართულებით. პირველი უნდა აღვნიშნოთ, რომ ევროკავშირთან ჩვენი, ესე ვთქვათ, ეკონომიკური ინტეგრაცია და ყველა აი ამ ვალდებულების შესრულება, რაც ფართოდ არის გაწერილი ასოცირების შეთანხმებაში და ამ შემთხვევაში DCFTA-ს გულისხმობ, პირველ რიგში დაკავშირებულია იმისკენ, რომ პროდუქტი, რომელიც საქართველოში განთავსდება ბაზარზე და აქ მინდა რომ კარგად გაიგოს მსმენელმაც და მაყურებელმაც, რომ ჩვენ არ საუბრობთ ხოლმე იმაზე, რომ DCFTA-ის ამოქმედებით ან DCFTA-ის ვალდებულებების შესრულებით პროდუქცია საქართველოში წარმოებული გავა ევროკავშირის ბაზარზე. ამას აქ მეორე უფრო მნიშვნელოვანი ნაწილიც ასევე კერძოდ ის, რომ პროდუქტი, რომელიც ევროპული სტანდარტების შესაბამისად დამზადდება, ანუ იმ სტანდარტების შესაბამისად, რომელსაც ქვეყანა დანერგავს ამ მიმართულებით, განთავსდება ქართულ ბაზარზე. ანუ ჩვენი შვილები, ჩვენი არ ვიცი, ახლობლები მოიხმარენ, ჩვენ მოვიხმართ ამ პროდუქტს, ეს ნიშნავს იმას, რომ უსაფრთხოება ჩვენი ჯანმრთელობის ბევრად უფრო მაღალ ეტაპზე გადადის და ფიქრობ, როცა ამაზე არის საუბარი, ანუ ჯანმრთელი პროდუქტი უნდა მივიღოთ თუ არა, თუ უნდა ვიცხოვროთ თუ არა ჯანმრთელ გარემოში, ალბათ ყველაზე პრიორიტეტული ეს მიმართულება არის დღეს. ამიტომ ჩვენ როცა ვამბობთ DCFTA-ის ეფექტს ჩვენს, ასე ვთქვათ, ზოგადად გარემოზე ან ეკონომიკაზე, არ უნდა დაგვავიწყდეს არც ერთ შემთხვევაში ის ეფექტი, რასაც ეს დაახლოვება და DCFTA ზოგადად თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაზე მოახდენს, ზუსტად იმ პირობებში, რომ გააუმჯობესებს ჩვენი უსაფრთხოებას და მოვიხმართ უსაფრთხო პროდუქტებს, არ ვიცი, ვივლით გარემოში, სადაც ასე ვთქვათ, უსაფრთხო იქნება ის გარემო პირობები, იქნება ეს, არ ვიცი, ჰაერი თუ სხვადასხვა და ესაა ყველაზე მნიშვნელოვანი. და რა თქმა უნდა, ყველაფერი ის, რაც მერე დაკავშირებული არის ეკონომიკურ წარმატებასთან, იმ კუთხით, რომ საქართველოში წარმოებული პროდუქტები პირდაპირ ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე შესაძლებლობა ექნება, რომ მოხვდეს ევროპულ ბაზარზე. და ეს მნიშვნელოვანი არის მათ შორის ტურისტებისთვის, რომლებიც საქართველოში ჩამოდიან და საქართველოს ტურიზმის პოტენციალისათვის, რომელზეც საუბარს გავაგრძელებთ, თუმცა რეკლამის შემდეგ ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, დარწმუნებული რომ მომავალში კიდევ გიმასპინძლებთ და უკვე კონკრეტულ გამოწვევებს და გადაწყვეტილებებზე ვისაუბრებთ და არა ასე ფართოდ კონკრეტულ თემატიკასთან დარწმუნებული რომ ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო იქნება არსებული თუ მისაღები ცვლილებებთან დაკავშირებით საკითხების განხილვა. გიორგი ჩიტაძე, საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის სერვისების და რეგიონული განვითარების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში და როგორც დაგიანონსეთ, ტურიზმზე გავაგრძელებთ საუბარს, ახლა რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია დღეს განახლებულ სტატისტიკას გამოაქვეყნებს. 10 თვის შედეგების მონაცემებს BMG-ს ეთერებში ჩვენი რეპორტიორები აუცილებლად გაგაცნობენ, თუმცა იქამდე მონაცემები და უფრო მეტად მიმართულებები, რომელიც საქართველოს ტურიზმის მიმართულებით მახასიათებლად ჩამოყალიბდა, სტუმრებთან ერთად უნდა მოვიხილოთ. 9 თვის ჯამში ტურისტების რაოდენობა 18%-ით არის გაზრდილი და ხოლო ვიზიტორების რაოდენობა 11%-ით გაიზარდა. აქ საინტერესოა ის, რომ ყველაზე მეტი მოგზაური ქვეყნის მასშტაბით თბილისში შემოვიდა, სტუმრების განსაკუთრებით იზიდავს ძველი თბილისი, ორიგინალური ვიწრო ქუჩებით, ისტორიული ადგილებითა და ეკლესია მონასტრებით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით დედაქალაქის შემდეგ ყველაზე მეტი მოგზაური ბათუმში იყო ჩასული, ტურისტებს განსაკუთრებით კვარიათი, ბოტანიკური ბაღი, გონიოს ციხესიმაგრე და სხვა მიმართულებები აინტერესებდა. ათეულში სხვათა შორის მარნეულით შევიდა. შეიძლება ითქვას, აქ არის კულტურების კვეთა, ასე ამბობს ტურიზმის ადმინისტრაცია, სადაც განსხვავებული ეროვნების ადამიანები ცხოვრობენ და ეს არის ერთ-ერთი ინტერესი მათი ინფორმაციით. საქართველოს უძველეს დედაქალაქში მცხეთაში ასევე საკმაოდ დიდი რაოდენობის ტურისტი დაფიქსირდა და ყველაზე მეტად ამ ქალაქების ისტორიული სიძველეებით არიან დაინტერესებულები მოგზაურები, სვეტიცხოველი, ჯვრის მონასტერი, არმაზის ციხესიმაგრე, სამთავრო და ასე შემდეგ. პოპულარობით სარგებლობს ყაზბეგიც, აქ ტურისტების განსაკუთრებით გერგეთის სამება იზიდავს, სტუმრებისთვის საინტერესოა გუდაური. მიუხედავად იმისა, რომ გუდაური ზამთრის კურორტად ითვლება, ის მიმზიდველია ზაფხულშიც, ვინაიდან დამსვენებლებს სხვადასხვა ტიპის ლაშქრობებს თავაზობს. ასევეა სიღნაღი, რომელიც უცხოელებში განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს. ათეულში ასევე შევიდა რუსთავი, რომელიც თბილისთან ახლოს მდებარეობს. ათეულს ამთავრებს კახეთის ადმინისტრაციული ცენტრი თელავი. უგემრიელესი კერძები და ღვინო კახეთის სავიზიტო ბარათია და მაგნიტივით იზიდავს როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოელ სტუმრებს. ჯამში რა უფრო მეტად დაინტერესებს ტურისტებს საქართველოში, ეს რა მიმართულებით არიან ისინი ამ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანაში მოგზაურები დაინტერესებული, ეს არის მხოლოდ სიძველეების მონახულება, მხოლოდ ღვინის ტურიზმი დაინტერესება თუ ასე შემდეგ და ზოგადად რითი შეიძლება რომ საქართველოს მოიზიდოს კიდევ უფრო მეტი ტურიზმი და მოიზიდოს მაღალშემოსავლიანი, მაღალბიუჯეტიანი ტურისტები. ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმარ მასპინძელთან, მაია სიდამოიძეს და ნილიონის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელთან და Skype-ის დახმარებით ბათუმიდან მამუკა ბერძენიშვილი ტურიზმის ინსტიტუტის ხელმძღვანელი შემოგვერდება. მაიკო დილამშვიდობის მისაუბრებ ბატონ მამუკასაც. არ იქნება მხოლოდ რესპონდენტი. დარწმუნებული ვარ, შენს ჩაგურთები ამ თემაში, თუმცა სანამ ბატონი მამუკა შემოგვერდება, მინდა შენ გითხო ამ სფეროში ბევრად პროფესიონალ შემთხვევაში კონკრეტული გამოცდილებით, ბიზნესით და ასე შემდეგ, დღეს საქართველოში პრობლემა დგას გათვლებზე, ანუ სახელმწიფოს მხრიდან გათვლებია არასწორი მაღალბიუჯეტიან ტურისტებზე და დაბალბიუჯეტიან ტურისტებზე. ამის არასწორ დაგეგმვას ვაკეთებთ. გასაგები არის, რომ ბევრი ტურისტიდან შეიძლება უფრო მეტი იყოს დაბალბიუჯეტიანი, მაგრამ ჩვენ სახელმწიფოს მხრიდან გვაქვს არასწორი პოლიტიკა არჩეული? მე ვფიქრობ, რომ ზოგადად პოლიტიკა და კონკრეტული სტრატეგიული სამოქმედო გეგმა ამ კუთხით ალბათ არ არსებობს იქიდან გამომდინარე, რომ ამ წუთას და ამ ბოლო წლების განმავლობაში ვფიქრობ, რომ უკვე არის ის ეტაპი და იმ განვითარების ეტაპი, როცა ახალი გამოწვევების წინაშე ვდგავართ და რეალურად შეიძლება უკვე რაოდენობებზე მეტად მაღალმხარჯველიანობას მივანიჭოთ უპირატესობა თუ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ნიშტურიზმის განვითარება და სწორედ ალბათ ეს უნდა გადავწყვიტოთ რა ტიპის ტურისტული პროდუქტების, ასე ვთქვათ, განვითარება გვინდა საქართველოში და შესაბამისად რა ტიპის სეგმენტების მოზიდვა გვინდა. მაღალმხარჯველიანი, ასე ვთქვათ, სეგმენტს თავისი სამხმარებლო ქცევა აქვს. ამ წუთას ჩვენი ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე და ალბათ მომსახურების ხარისხიდან გამომდინარე, ნამდვილად არ გვაქვს იმისი ფუფუნება, რომ მანდამაინც მაღალმხარჯველიანი სეგმენტი ამ ეტაპზე მოვიზიდოთ, თუმცა კონკრეტული სამოქმედო გეგმა თუ იქნება და რეალურად კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარკვეთ მარკეტინგული კამპანიების მხრივ, ვფიქრობ, რომ პირიქით კარგი იქნება თუ საქართველოს ზოგადად ასეთი ტიპის ტურიზმი იარსებებს. თუ იქნება და ამ ეტაპზე ეს ორი სიტყვა მინდა რომ გამოვყოთ, დავაგვიანეთ და დღეს დაგვიდგა ეს რეალობა იმ რამდენიმე წლიანი მუშაობის შემდეგ, როდესაც
საქართველოს ბოლო 7-8 წელიწადში რეალურად აკრიფებთ. ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ დავაგვიანეთ, იმიტომ რომ რეალურად ფაქტიურად ათვლის წერტილი ტურიზმის განვითარების კუთხით საბჭოთა ასე ვთქვათ პერიოდის მერე ვიტყოდი რომ არის 2008 წლის ომის შემდეგ, როცა ყველაზე დიდი ასე ვთქვათ ვადნა იყო, ანუ მხოლოდ 10 წლიან ისტორიის, მაგრამ ეხლა არის დრო, როცა ანუ ვხედავთ რომ ტურიზმის სწრაფ განვითარებასთან ერთად გარკვეული რაღაცები ქაოტურად ხდება და ეხლა მე უნდა მოხდეს ამ ყველაფრის ასე ვთქვათ მოწესრიგება და დარეგულირება და სამომავლო გეგმის ძალიან ზუსტად და კონკრეტულად იდენტიფიცირება, იმიტომ რომ ეს პერიოდი ჩვენ თუ გამოტოვეთ, მე დაგვიანებული იქნება ნამდვილად. მამუკა ბერძენიშვილი მინდა რომ გვეჩავთო საუბარში. მოგესალმებით ბატონო მამუკა, კიდევ ერთხელ მადლობა რომ დილიდან ხართ საქმიანი დილის სტუმარი. თქვენი შეფასება მინდა მოვისმინო იმავე თემებზე და რამდენად იზიარებთ და ეთანხმებით მაიასი დამოინწის ამ პოზიციას და დაგვიანებასთან დაკავშირებით ვიკითხავ კონკრეტულად დააგვიანა საქართველოს და თუ დღეს დგას იმ გამოწვევის წინაშე, როდესაც რეალურად უკვე ნიშური ტურიზმისათვის, მაღალშემოსავლიანი ტურისტებისათვის კონკრეტული გეგმები უნდა გაიწეროს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ნუ ამ შემთხვევაში მე გავაგრძელებ მაიას განვითარებულ იდეას და დაგეთანხმებით იმაში, რომ ზოგადად ჩვენ მდგრადობის პრობლემა გვაქვს. მდგრადი ტურიზმი არაერთხელ გვსმენია ჩვენ სხვადასხვა პროფესიონალის თუ სხვადასხვა სატელევიზიო ეთერის საშუალებით, თუმცა რეალურად ამას მდგრადობასთან არავითარი კავშირი არ აქვს. დაგვიანებასთან დაკავშირებით თუ ვისაუბრებთ, შეიძლება ამის ყველაზე კარგი მაგალითი იყოს ჩვენი კანონმდებლობა, რომელიც შევარდნაძის პერიოდიდან მოყოლებული თითქმის ესე ვთქვათ არავითარი ცვლილებით არ რეალიზდება დღევანდელობაში და დღევანდელ სამყაროში. შესაბამისად, უნდა ითქვას, რომ ის მთავარი დოკუმენტი, რომელიც ზოგადად სახელმწიფოს ხედვას, პრინციპებს, რეგულირებას, ამ ყველაფრის არრეგულირებას, დერეგულირებას და ასე შემდეგ უნდა ეხებოდეს და ეს ერთმნიშვნელოვნად უნდა იყოს დაფიქსირებული, არის ჩვენი ძირითადი კანონი ტურიზმის რეგულირების შესახებ. სამწუხაროდ ამ კანონში ჩვენ არაფერს და ვერაფერს ვერ ხედავთ იმის თუ რა ხედვა გააჩნია ქვეყანას, სად უნდა ერეოდეს ის კონკრეტულ ბიზნეს საქმიანობაში, სად უნდა უთმობდეს ბიზნეს იმოქმედოს თავისუფლად თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, ყოველივე ეს იწყება ჩემი აზრით კანონიდან, ეს კანონი ძალიან მოძველებულია, ასევე მომიჯნავე კანონები, რომელიც პირდაპირ არ ეხება ტურიზმს, თუმცა აუცილებელია ამ კანონებში ტურიზმისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გათვალისწინება, მაგალითად იგივე საგადასახადო საკითხები და ასე შემდეგ. ეს კანონის პრეროგატივა, ასე ვთქვათ, თუ ცალკე რაღაც გრძელვადიანი გეგმა უნდა იყოს შემუშავებული. ანუ კანონი რამდენად შეიძლება მოიცავდეს ამას. ამ შემთხვევაში მე ამ მიმართულებით არაპროფესიონალი ვარ და ზოგად კითხოს, ამიტომ გისვავთ. ხოლმე არ უნდა იყოს ამისთვის ცალკე რაღაც გრძელვადიანი დებულება და მიმართულება, რომელსაც იმუშავებს შემდეგ უკვე სახელმწიფო. მოგეთანხმებით, კითხვა ძალიან სწორია. კანონი უნდა იყოს სტრატეგიის ნაწილი, უბრალოდ ჩვენ ესე ვთქვათ დროში გაწელილ პროცესებზე ვისაუბრეთ და ამ შემთხვევაში კანონი არის ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ იწელება დროში ის მნიშვნელოვანი პროცესები, რომელიც ტურიზმის მდგრად განვითარებას უნდა უწყობდეს ხელს. შესაბამისად, იმ შემთხვევაში, როცა რეალურად ჩვენ ტურიზმის განვითარების სტრატეგია არ გაგვაჩნია, უბრალოდ გაგვაჩნია ეს არის ფურცელზე და მისი რეალური განხორციელება დღესდღეობით არ ხდება და ეს ძალიან ცუდია საბოლოო ჯამში ქმნის ამ პრობლემას. ფურცელზე არსებული სტრატეგია თქვენთვის რამდენად დამაკმაყოფილებელია? როგორ? ფურცელზე არსებული სტრატეგია თქვენთვის ამ გამოწვევების საპასუხოდ რამდენად დამაკმაყოფილებელია? იგივე ამ სტრატეგიაში წერია ის, რომ რაზეც ჩვენ საუბრობდით და თქვენ საუბრობდით მანამდე, მაღალშემოსავლიანი ტურისტების საჭიროება. თუმცა როგორ უნდა მოვახდინოთ ამ ყველაფრის რეალიზება, ამაზე იქ საუბარი არ არის. კი, ყველას გვესმის, რომ მაღალშემოსავლიანი ტურისტი უნდა გყავდეს, მაგრამ როგორ უნდა გააკეთოს ეს სახელმწიფო, ამაზე საუბარი არ არის და მეორე, არც სახელმწიფოს ქმედებაში არ არის კაფიოდ გამოხატული ეს, ესე ვთქვათ, მექანიზმები, რომელიც უნდა განსაზღვრავდეს მაღალშემოსავლიანი ტურისტების. ბატონო მამუკა, თქვენ როგორ ხედავთ, ანუ გასაგებია, რომ კანონი ვერც ასრულების ნაწილში ვერ პასუხობს და ზოგადადაც თქვენგან არის დიდად არ მოგწონთ ეს კანონი. თქვენ როგორ ხედავთ აი ამ ნაწილში გამოსავალს და შეაჯამოთ ზოგადად არსებული სიტუაცია და ასევე პერსპექტივები ამ მხრივ, როგორ უნდა მოვიზიდოთ ეს მაღალბიუჯეტიანი ტურისტები მათ შორის? მე ვიტყოდი, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტი ინფორმაცია მოთხოვნისა და მიწოდების შესახებ, რომელიც ჩვენ არ ვიცით და
შესაბამისად ამ ინფორმაციის ცოდნის შემდგომ ჩვენ გვეცოდინება ზუსტად გვინდა თუ არა მაგალითად მაღალშემოსავლიანი რომელ კონკრეტულ სეგმენტში, რომელ კონკრეტულ სეზონზე, რომელ კონკრეტულ კურორტზე თუ რეგიონში და ასე შემდეგ. რეალურად დღეს ჩვენ ბუნდოვანი წარმოდგენა გვაქვს იმის შესახებ თუ როგორ ნაწილდება მაგალითად ტურისტების ნაკადები თვეების მიხედვით, კურორტების მიხედვით. ასევე ბუნდოვანი წარმოდგენა გვაქვს იმის შესახებ თუ რამდენი ტუროპერატორია, რამდენი ფიქრობ არსებული მონაცემებიდან გამომდინარე ამ ნაწილში შესაძლებელია, იმიტომ რომ საკმაოდ დეტალური არის ხოლმე სტატისტიკა, რომელსაც იგივე ადმინისტრაცია, შინაგან საქმეთა სამინისტრო და საქსტატი ავრცელებენ. ამაში, იმიტომ რომ პირობითად ჩვენ ზუსტი ინფორმაცია არ გვაქვს იმის შესახებ თუ ყოველთვიურად ტურისტების რა რაოდენობასთან გვაქვს კავშირი მაგალითად ბათუმში. ჩვენ ეს არის საქსტატი ამას იძლევა კვარტალების მიხედვით და ეს რთულად აღსაქმელია ზოგადად ამ პროცესის გასაანალიზებად და გაანალიზებისთვის და ეს ქმნის პრობლემას. ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტად რამდენი ტურისტი რომელ თვეს, რომელ კურორტზე რა შვება, სადგანს თავსდება, მას როგორი სახის და რამდენი პირობითად გიდი ან ტუროპერატორი ემსახურება და ხოლო ამის შემდგომ გახდება ცხადი, გაგვინდა ჩვენ და რა პრობლემების წინაშე უფრო ინტენსიური და უფრო კომპლექსური მონაცემები არის ამ ხრივ საჭირო, რასაც თქვენ პირველ რიგში მიუთითებთ როგორც ამაში ყველაზე მთავარი როლი კანონმდებლობას უჭირავს და სწორედ ამიტომაც დავიწყე კანონმდებლობა. დიდი მადლობა ბატონო, მაიკ უნდა შევაჯამოთ ამ ნაწილში. თქვენ ხედავთ თუ არა სტრატეგიის განსხვავებულად დაწერის აუცილებლობას ან გადახედვას ზოგადად იმ დოკუმენტის, რომელიც დღეს გვაქვს. ძალიან ბევრი დოკუმენტი და სტრატეგია დაწერილა და იწერება, თუმცა თუ ეს შემოვდეთ თაროზე და ამის იმპლემენტაცია არ მოხდა, ძნელი იქნება რამეზე ულაპარაკოთ, კარგი იქნება თუ კონკრეტული სტრატეგიული მიმართულებების იდენტიფიცირება იქნება, თუნდაც განსაზღვროთ, რას ვეძახით მაღალმხარჯვალიან ტურისტ დღევანდელ დღეს, ან ვის ვეძახით დაბალმხარჯვალიანს და აქედან გამომდინარე ასეთი ტიპის კონკრეტიკა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სტრატეგია იქნება და ჩვენ ვიცით, ასე ვთქვათ, რა გვინდა და ყალიბდებით რომ გვინდა მაღალმხარჯვალიანი ტურისტი, ასევე როგორ უნდა მივახციოთ ამ სტრატეგიაში. ესეც უნდა იწერებოდეს, რა რესურსები გვჭირდება და ასე შემდეგ და ვფიქრობ, რომ აქედან გამომდინარე ურიგვარი იქნება. დღეს იქნება განახლებული სტატისტიკა 10 თვის მონაცემებით და რა თქმა უნდა ამ ნაწილზე ძალიან საინტერესო იქნება, მათ შორის ხარჯვით ნაწილზე მონაცემების განახლება. თემას აუცილებლად კიდევ დაუბრუნდებით და გავაგრძელებთ მასის საუბარს. მადლობა მაია სიდამონიძეს და მადლობა ასევე ჩართვისთვის მამუკა ბერძენიშვილს ტურიზმის ინსტიტუტის ხელმძღვანელ საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე დაგემშვიდობებით და დაგემშვიდობებით სიუჟეტით, შემოდგომის ლეგენდის ფინალისტები უნდა გაგაცნოთ, ისინი უქმეებზე უკვე კახეთში იმყოფებოდნენ. მათ ჩვენი ჟურნალისტი ნილონგურაშვილი გაყვა, რომელმაც ლეგენდებზე სიუჟეტი მოგვიმზადა. უნდა აღინიშნოს, რომ წელს საიუბილეო თარიღი აქვს შემოდგომის ლეგენდას, ის 10 წლის გახდა და ამ 10 წლიანი იუბილით გემშვიდობებით საქმიანი დილის ეთერში ბედნიერ დღეს გისურვებთ. მაინც ყვითელი ფოთლები. აქ გახუნებული ფოთლების წამთ, რომელიც სიჩუმეს გავს იქ, სადაც მხოლოდ მუზები ხმაურობენ. თბილისიდან საათნახევრის სავალზე ლეგენდების აღმოჩენის ადგილი კვლავ კახეთია. ყვითლად შეფერილი გომბორი გადალახულია და სანამ მუზებს გვერდში ამოიყენებენ და კონკურენტები გახდებიან, ჯერ ერთმანეთი უნდა გაიცნონ. კახეთში ამისთვის საუკეთესო ადგილი მარანია. ბაბანეურის მარანში სტუმრებისთვის საგანგებოდ ჩურჩხელაც ამოავლეს. კახურის სნიკერსის ფონზე კონკურსის თემაც ტკბილი აღმოჩნდა. შემოდგომის ლეგენდას თემა გახლავთ დიპლომები არქივიდან. 6 საკლია 15, რაც ნიშნავს იმას, რომ ახალი ნაწარმოების შესაქმნელად თავისუფალი 17 საათი კიდევ დარჩენილია. შემოდგომის ბინდი კახეთში მუზების მოსაწვევად კარგი გარემოა. ერთი ვოკალი ღვინო კიდევ უკეთესი. ახალგაზრდა ავტორს და მომავალ მწერალს ასეთი თანადგომა არსად არ გააჩნია ხა. მე ამას აქ შევიყავდა სტუდენტი, ვინ დამეხმარებოდა და კიდე ფულს ვინ მომწერდა ამდენს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. წარმოგიდგენთ, ნებისმიერ სტუდენტს, სადაც არ უნდა სწავლდეს საქართველოს, შეგვიძლია აქვს საშუალება რომ მიიღოს მონაწილეობა, მოიგოს დიდი ფული, მისი ტექსტი დაიბეჭდოს, გამოქვეყნდეს. აწლიანი ისტორია უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ერთგვარი ბრენდი ჩამოყალიბდა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა იღებს მონაწილეობას, თავის ცხოვრებით ცხოვრობს შემოდგომის ლეგენდა. ძალიან საინტერესო შემოქმედი ახალგაზრდები გვყავს და უნდა გქონდეთ საშუალება თავის გამოხატვის.
პაბანეურში ნამდვილი შემოდგომის დილა გათენდა. მზე, ხაშუნაფოთლებიანი დიდი ეზო, ბაჯაყლოსფერი ხეები და მიმოფანტული მონაწილეები, რომლებიც მეათე ლეგენდას ქმნიან. შეშას კიდევ ერთხელ მოუქნია ძლიერად. ვაჩავთ ოლიზერ ჩამოეყრა და ჟენიეს. თუ შეიძლება ბოლოს ალბათ შემოდიყვნენ. დათიკოს მოსწონდა გერები. შემოდგომის ლეგენდებმა წერა დაიწყეს. ერთ კუთხეში ზის მეორეში ვიღაცისთვის გასეიგნება ფიქრისთვის საუკეთესო გამოსავალი აღმოჩნდა. ზოგიც კი ერთ ადგილას გამაგრდა და ფეხი ბოლო წერტილის დასმამდე არ მოუცვლია. შუა დღისთვის დაარქივებული დიპლომების ისტორია ყველამ უბის სიგნაკში ჩახატა. მომეწონა გამომდინარე იქიდან, რომ ფანტაზიის ფართოდ გამოყენების საშუალებას იძლევა. ბავშვობიდან წერ, მაგრამ მინდოდა ჩემივე თავის გამოცდა ესეთ სიტუაციაში, როდესაც რაღაც გარკვეული დროის ლიმიტი გაქვს, თან თემა მოცემული გაქვს და თლად თავისუფალი არ ხარ, მაგრამ რაღაცა ზღვარი მაინც არის, კარგად გავლებული, სადამდე ხარ თავისუფალი და სადამდე არ ხარ თავისუფალი. სანამ მონაწილეები თავით ფეხებამდე მოთხრობებში არიან გადავარდნილები, დროს არ უკარგავთ და ლიკა მეტრეველს. სილქნეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს ვესაუბრებით. ეს პროექტი ყოველ წელს უფრო განსაკუთრებულია, სულ უფრო და უფრო მეტი ახალი აღმოჩენები გვაქვს და წელს კიდევ მინდა ვთქვა, რომ განსაკუთრებული არის იმით, რომ საიუბილეოა ეს პროექტი და უნივერსიტეტის 100 წლის იუბილეს ძალიან სიმბოლურად დაემთხვა ეს ყველაფერი და კიდევ ის, რომ ამ წელს ჯეოსელი შემოდგომის ლეგენდის მხარდამჭერი უკვე გაერთიანებული კომპანიის სილქნეტის ბრენდის სახელით არის წარმოდგენილი და მომავალი წლიდან შემოდგომის ლეგენდა სრულიად ახალ სიცოცხლეს დაიწყებს და ბინას დაიდებს წინანდლის ისტორიულ მამულში. ისინი აქ არიან შემოდგომის კახეთში და უკვე 12 საათია ახალ ლეგენდებს ქმნიან. საწერად დათქმული ვადა იწურება და მოთხრობებიც ჟიურის წევრებს უნდა ჩაბარდეს. შემოდგომის რიგით მეათე ლეგენდა სრულდება. ზუსტად ორ კვირაში კი გამარჯვებულის ვინაობა გვეცოდინება. ეს დრო ფინალისტებისთვის ხელის გარეშე ვერ ჩაივლის. და მაინც, ალბათ ყველაზე მაგარი გამოგონილი პერსონაჟების მომავალია. ორი კვირა ავტორებისგან დამოუკიდებლად ჯერ ჟიურის ვერდიქტს დაელოდებიან და შემდეგ ცხოვრებას 2018 წლის ლეგენდებთან ერთად იწყებენ, რომლის ბედსაც მხოლოდ მკითხველი განსაზღვრავს.